საღამო მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებელო, დღეს ხუთშაბათია 22 საათი. სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად აგრძელებს თავის ყველაზე რეიტინგულ და ყველაზე საინტერესო შოუს. დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ თითქმის ყველასთვის მიუღებელ თემას, რომლის მსხვერპლიც ბევრი ადამიანი ყოფილა. თემა, რომელმაც შეიძლება კაცობრიობა კატასტროფამდე მიიყვანოს. ღალატი. და მეთანხმებით, ეს საკითხი მძიმეა და აქტუალური. სამშობლოს ღალატი, მეგობრის, ოჯახის, მეუღლის, შვილების ღალატი. ზოგჯერ საკუთარი თავისთვისაც კი გვიღალატია. ამ თემაზე მსჯელობის დაწყება აუცილებელია. დღეს ჩვენ შევეცდებით მხოლოდ ნაწილს, ქალისა და მამაკაცის ღალატს შევეხოთ. რა არის ღალატის მიზეზი? რას ფიქრობენ ჩვენი სტუმრები ამ თემაზე? მოусმინოთ მათ. მობრძანდით. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. დღეს გვექნება ღალატზე საუბარი. რა ანგრევს ჩვენს ოჯახებს, რა ანგრევს ქალისა და მამაკაცის ურთიერთობას და ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე რომ კაცის ღალატი, ნუ შეიძლება, მაგრამ ქალის ღალატი ეს არის დანაშაული და საშინელება. და მე მინდა პირველი კითხვა დაუსვა მამა ანთიმოს. მოგესალმებით მამა ანთიმოს. რა არის ღალატი? რთული თემაა და მე დავიწყე ბიბლიიდან. კაცისა და ქალის ურთიერთობა იწყება ადამი და ევას ურთიერთობიდან. და ადამი და ევა უფალმა შექმნა სამოთხეში. მოხდა ისე, რომ ადამის დაუკითხავად ევამ გველმა აწტუნა, ესე ვთქვათ, და მიიღო ნაყოფი კეთილისა და შეცნობისა, კეთილისა და ბოროტისა. ნუ ვაშლი მიიღო თუ ატამი მიიღო თუ ბროწეული მიიღო, არც და არაფერი არ წერია ნაყოფი და შეიცნო ესეი კეთილი და ბოროტის ნაყოფი და შემდეგ. ანუ თავიდანვე ქალი იყო დამნაშავე. შემდეგ ევამ ეს რომ შეიცნო და ეს ნაყოფი მიიღო, უღალატა ადამს. ჩვენი კაცობრიობის ისტორია მერე გამოგვადევნეს სამოთხიდან იწყება ღალატიდან. მაგრამ მერე ევამ შეთავაზა ადამს და მერე უკვე ადამაც უღალატა ღმერთს. ადამა უღალატა, კი. ანუ ღალატი მაგ შემთხვევაში თანაბარი იყო. კი, მაგრამ პირველი ნუ ის ევას ღალატი იყო. კალბატონო ირმა, თქვენი დამოკიდებულება ღალატი. თქვენ გაქვთ ოჯახი და მუშაობთ ისეთ სფეროში, თუმცა ღალატ სფერო არ ჭირდება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ღალატის მიზეზი რა შეიძლება იყოს ადამიანებში? ღალატის მიზეზი ბევრია, მოგესალმებით, მართლა ძალიან მწვავე თემაა და მიზეზზე უფრო მე მაინტერესებს, აი რას თქვენ თქვით შესავალში, რომ მამაკაცის ღალატი მიღებულია საზოგადოებაში და ქალის ტაბუირებული. ეს მე მაინც გონია, რომ კულტურის რაღაცა შედეგია, ეს მამაკაცებმა დაანერგეს საუკუნეების განმავლობაში, რომ მამაკაცს ყველაფრის უფლება აქვს, მამაკაცი ფიზიკურად ძლიერია, მოერია ქალს, ყველანაირად მოერია. დაწყებული იმით, რომ ღმა მანთიმოსთან წეღან კამათის ჰქონდა ეთერამდე, იქ ძველ აღთქმაშიც კი მე შეხედავს 10 წლის რო ვიყავი და რო წავიკითხე ძველი აღთქმა, დაბადება, რაც ყველამ ვიცით და წაგვიკითხავს, მას შემდეგ სულ მაინტერესებს და ყველა თეოლოგს, ყველა ეკლესიის სახურს სულ ეკითხებს და აი ამ უმწურავ პასუხს ვერაიმ აქვს. რას ეკითხა? ღმა მანთიმოს მას ვერ მომცა შეხედავს. წერია შავი თეთრზე. აი ახლა კიდე მიპასუხეთ ღმა მანთიმოს, თუ შეიძლება. რომ ნუ როდესაც ღმერთმა შექმნა სამყარო, მყარი, დედამიწა, წყალი, ყველაფერი, ხო? შემდეგ მეექვსე დღეს, ახლა მე თქვენთან თეოლოგიურ კამათში კი არ შემოვიდა, როგორ გავბედა მამათიმოს, მაგრამ მართლა მაინტერესებს. წერია ხომ, რომ მეექვსე დღეს შექმნა ცხოველები, შექმნა მერე ბოლოს თავისი ხატი, გვირგვინა თავის ხატად შექმნა ადამიანი, მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი, ხო უწერია? კი, წერია. ამის მერე შემდეგ თავში წერია, რომ მოწყინდა თურმე ადამს, როდის მოაწრო მოწყენა, როცა მეექვსე დღეს დღის ბოლოს შექმნა და მეშვიდე დღეს დაისვენა ღმერთმა და უკვე ყველაფერი შექმნილი იყო, თურმე დაიღალა და მოწყინდა ადამს და რომ გასართობად ეს ვიღაცა მერე ჩაამატა უკვე მეორე მესამე საუკუნეში. მე დარწმუნებული არ ვარ, ხე მე თეოლოგი ამას ფასს ვერ
რადარო დააძინა ადამი ჩვენ ბატონო და გამოუღო ნეკრი და ჩვენ ვართ გასართობა თათამისა მისივე ნეკრი და შექმნილი რაღაცა მეორე ხარისხოვანი არსებები აი აქედან მოდის ქალის ღალატიც საერთოდ ანუ რა გინდა დრო თქვა მე მინდა თქვა რომ ადამიანი შეიქმნა ორ ქალად და მამაკაცად ღმერთის მიერ თანაბრად არავის არ აკუფლება ამ თანაბრობის და თანასწორობის ხელყოფის. აი ეს მინდა თქვა. ეს არის ჩამატებული ჩვენ არავით არის. ნეკრიდან არავარ. მამა ანტიმოს ეთანხმებით რომ ქალი გასართობად გააჩინა ღმერთმა. არა, როგორ გეკადრებათ? ირიქით. მოდი ადამიანს გაუჩინა ნეკრიდან. ეს როგორ ქალბატონმა ირმა ახსნა, ეს კი 6 დღეში ზოგადად მიდის ბიბლიაში საუბარი შექმნის შესაქმისა და შემდეგ უკვე ადამი და ევას თემა იშლება უკვე ზოგადად. თავიდან ეს არის ზოგადად. მაგრამ აი იმ კითხვას რომ მე მაპატიეთ, როცა მოწყინდა ადამს და დააძინა და მწერია და აი იმ ხაოსიდან შექმნა, უბრალოდ დააძინა და ამოუღო. ნეკრიდან თუ შაბათი არ ვიცი ახლა. ხოთია, ხო, ყველაფერი გარკვეულია. მეექვსე დღეს შეიძლება. გედამის ახელოთ, მეექვსე დღეს, ხო? ესე იგი ზოგადად იშლება. არა, არ იშლება. ეს არის ჩამატებული, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ. მამაკაცები წერენ ძირითადად და კულტურა საერთოდ, ნუ ხა საუკუნეების განმავლობაში ხალხს ჰქონდა წარწმეული. ანუ ირმა რა გინდა მაგით რომ თქვა, აი რას ამბობ? ნუ გასართობად შეიქმნა ქალი. გასართობად. არის თქვენ გონიათ ასე არა არის? ასე ასე თulit მამაკაცების გარკვეული ნაწილი. თქვენ მე პირადად არ ფემინისტია. არც ვიბრძვი არაფრისთვის, იმიტომ ცხოვრებაში არ მიგზინათ ავი მამაკაცების განა და ჩაგრულათ არც არანაირად დისკრედიტირებულათ, მაგრამ ხომ ფაქტია. ანუ თქვენ გინდა თქვა, გასაგებია მაგრამ მამაკაცებს აქვთ სურვილი ზოგადად. ეს ხშირად ხდებით ჩვენ ამ ფაქტებს. იძალადონ დაჩაგრონ ქალი და რაღაცეთ მეორე ხარისხოვანი როლი მიუჩინონ. ისიც თქვა რომ აღარ დაგჩაგრონ აწი მამაკაცებს, არ კონდეთ ეს სურვილი რა იქნება. ქალბატონო თამარ, რატომ არის საერთოდ საქართველოში და ზოგადად აი კაცის ღალატი გამართლებული და ქალი უნდა ჩავქოლოთ? ირმას ნამდვილად ვეთანხმები. ის ვერ იმთების არ იყოს, თუმცა კაცის სიღრმისეულად ვეთანხმები ნამდვილად ამაში. ხალხს მინდა გასათანხმებით ქალი რო გასართობად შეიქმნა? არა, რო არ არის ასე. ეს მამაკაცებს რომ არ არის, რომ მამაკაცების ჩამატებულია ყველაფერი და ბევრი რამეა კიდე ჩამატებული. კი, ნამდვილად. იცი რა, მე ვფიქრობ რომ ღალატი ცოტა ჩემეული გაგებით, ცოტა უფრო სხვა წახნაგით შეიძლება მე ყოველ შემთხვევაში დავინახო და გეტყვი. იცი რა, არის ინგრევა ოჯახი და მე მინდა აი ხაზგასმით აღვნიშნო და არ იყოს ამაზე კამათი, რომ ორი კატეგორიაა ჩემთვის, ასე ვთქვათ, ოჯახის დანგრევის, ან ორნაირი ოჯახი ინგრევა. ერთი არის, როდესაც იმ წილს შორის ჩნდება ბზარი და იქ ვერაფერს ვერ გააკეთებ შენ, იმიტომ რომ იქ გაჩნდა ბზარი და შენ არც უფლება გაქვს და ვერც გაიგებ იქ რა მოხდა. ესეთი ოჯახი უნდა დაინგრეს, როდესაც ეს ჩნდება. მე აუცილებლად გაჩნდება მესა. ხო, მაგრამ კაც რატო მეპატიება? აი ზოგადად. ერთი წუთი. ცუდიაზეა, მაგრამ ხალმა არ უნდა გაბედოს. არ მიმიყვანე ბოლომდე. ეხა მე მინდა გითხრან მეორე კატეგორიაზე. ანუ ჩემთვის ეხა ეს მეორე არის ძალიან დასაფიქრებელი. მაშინ, როდესაც მიზან მიმართულად გაცნობიერებული აქვს ერთ-ერთს რომ დაანგრიოს. ღალატი ამ შემთხვევაში ვინც ანგრევს ის არის მოღალატე, ვისაც უნგრევს ოჯახს კი არა. გეტყვით რატო ხა რატო აღვიქვი მე ასე. ის ვისაც უნგრევს, აი ეს ვიღაცმე. არა, არ მე ხო ხედავ სქეს არ ვასახელებ, იმიტომ შეიძლება მამაკაციც იყოს და იყოს ქალიც. თუ ეს მიზან მიმართულია რომ მე ეს მომეწონა და დღეს მე ამას ოჯახს დაუნგრევ, დღეს კი არა, ნუ ასე ოჯახ, იმიტომ რომ საჩემოთ მინდა. ეს არის ძალიან დიდი ღალატი. საკუთარი თავი, სად რომელ ეკლესიაზეა და რომელ რელიგიაზე აქ ლაპარაკი. შიგნით არსებობს ის რელიგია, რომ აქ ეს ნაბიჯი არ გადადგა, რომ არ დაუნგრიოს შენ საშენოთ მხოლოდ არ მომართო, იმიტომ რომ დაფიქრე ის ჩემთვის ვისაც ოჯახს უნგრევს, ვისაც უნგრევს ოჯახს, ის არარაობა, უბრალოდ ის სალაპარაკო თემაც არ არის ჩემთვის, იმიტომ ის არის ფიტული. და აი ვიღაცას ვინც დაანგრია ოჯახი, ვინც ეს აი გამიზნული ნაბიჯი არის ნამდვილად ძალიან დიდი ღალატი. ის არის ჩემთვის ყველაზე დიდი სიბოროტე. და იცი რა, აი ის არარაობა კიდევ არის აი ძალიან საშინელი და ძალიან ცოდო, იმიტომ რომ მე ლაპარაკის თემათაც არ ამაგ ესეთი ადამიანები და მე მინდა მიმართო იმ ხალხს ამ შემთხვევაში ქალსაც და კაცსაც. თუ ამის გამო დაინგრა ოჯახი, ის დასანგრევი იყო. ესე იგი უბრალოდ გაჩვენებდათ თავს რომ მას თქვენ უყვარდით. არ შეიძლება გამორიცხულიო, რომ აი უცბად ვიღაცა მოეწონოს. მაშინ როდესაც არის ესეთი მოჩვენებითი რამ, რომ ოჯახში ყველაფერი კარგად, ეს იმას ნიშნავს, რომ აფერისტია უბრალოდ, გატყუებს ასე შემ. უნდა დაინგრეს რა თქმა უნდა ესეთი ოჯახი. შეიძლება რამდენჯერმე მოხდეს ეს ამბავი და რამდენიმე ქორწინება ხა შენ ეგ არ გესწავლება? კი. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ღალატის გამო არ მოხდა, რატომღაც ასე მგონია. ნუ მოხდა განხიბლა,
და ეს ყველა რაღაცა მეგორია რომ შენ ცოლებთან მეგობრობ. ამიტომაც მოხდა განხილვა. ანუ ცოლქმარს გაუჭირდა უკვე ერთად ცხოვრება და მერე გაჩნდა სხვა მესამე. ამ შემთხვევაში აუცილებლად გაჩნდა და შეიძლება სამჯერ, ოთხჯერ და ხუთჯერაც იქორწინო, იმიტომ რომ მოვიდა სიყვარული ამჯერ, ამდენჯერ. მაგრამ ეხა აი მაგალითად ასეთ დროს ეს არარაობები. პირდაპირ ვიტყვი, მე აი ესეთი მძაფრი ვარ ამაში, მაგრამ არარაობაა ჩემთვის კაცი, რომელიც არის, რომელიც გაასულელა, წავიდა ქალთან და და იგივე ქალიც, რომელიც გაასულელა კაცმა და წავიდა და ის ენატრება მის შვილს. და აი იმის გამო ხშირად ვერ მიდის. აი ერთ-ერთი რესპონდენტი მაგალითად ამასილად კითხულობდი და არ მომიგონია. ვერავ, ვერ ვეხმარებიო ჩემ შვილს ხშირად, ანუ სამწუხაროდ მაგრამ თუ მართლა ამ დროს სიყვარული ხდება, აი შეუყვარდა ვიღაც ქალს ან კაცს და წავიდა. ეს ხო ღალატია. არარაობა სიყვარულის უნარი არ აქვს გესმის და ძალიან იოლად იოლად გადაიბირებს ის ვიღაცა. და ძალიან იოლად დაუნგრევს. ამიტომ ვამბობ რა და კიდევ ვამბობ, არ მინდა რომ ამათის თემატიკას ეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აი ეხა შეიძლება ვიღაცა შემომედაოს როგორ შეუყვარდა კი ბატონო, შეუყვარდება მაშინ, როდესაც ორ ადამიანს შორის განხილვა დაინგრა ის ოჯახი, დასანგრევია, მაგრამ აი როდესაც კარგად ხარ მეუღლესთან, როდესაც ტკბილი ოჯახი, როდესაც გაგჭერა, როდესაც შენთან სტუმარს უხარია, მოსწორო რაღაცა ერთ თითქოს ერთიანად, აი რაღაც კარგი ოჯახი და უცბად ჩდება მესამე, ის მესამეა ძალიან ვერაგი და ძალიან ცუდია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იცი დაახშირად მინდოდა მიმემართა ასეთი ადამიანებიც, რომ არ გწხვენიათ დავიჯერო, აი ერთხელ არ დარჩენილ ხარ თქვენ თავთან მარტო. და არ მაგრამ იმესამესაც უღალატებენ მე რე ალბათ. ეგ სხვა საქმეა და რაც უნდა ისერი უტეხია, ხო იცი? როგორც იტყვიან. დათო, რატომ ეპატიება კაც ღალატი და ქალს არა? მე მასე ვერ ვიტყოდი. მოსაზრებას თუ ეთანხმები. არც ქალს ეპატიება და არც კაც ეპატიება. უბრალოდ ალბათ იმაში არის განსხვავება, რომ ანუ მამაკაცის თვითონ ცხოვრებიდან გამომდინარე, სხვანაირად ვერთობით ალბათ მამაკაცი. ანუ მიხვდი ხო, აი ფეხბურთს უყურებ, ღრიალებ, პივას თვათ რაღაცა, ამას ქალი არაკეთებს, ხო? ოდნავ განსხვავებულია. რახან არაკეთებს ესე შეიძლება. ოდნავ მეტი მოეთხოვება, თქვათ ქალს ვიდრე მამაკაცს, თორე ხა მე იმას არ ვიძახი, რომ კაცს შეუძლია უღალატოს და ქალს არ შეუძლია. ღალატი ღალატი არის, გინდა კაცის, გინდა ქალის. ჩემთვის მეუღებელი არის. თუ ღალატობ და თუ რაღაცა, ხო? არ გინდა ხო ამ იმასთან ადამიანთან. მაშინ თავსაც ნუიტყუებ და იმასაც ნუატყუებ და წადი. მაგრამ ზოგს ალბათ რაღაცნაირად ეს მომენტი მოწონს, რომ აი რაღაც ჩუმაწყო. ხო, მაგრამ იცი რა, აი ძალიან ხშირად ყოფილა ხოლმე პირად საუბრებში, ძალიან ბევრი კაცი ამბობს, რომ ის კაცი რა კაცია თუ გვერდზე არ გაიხედავს და როგორც კი მე ეკრანთან ან რაღაცა ინტერვიუ რომ მე ჩემი ცოლის არ ნუ ყოფილა. არა, გვერდზე გაიხედა, ეხა ეს ისეთი მომენტია რა, ეხა პრინციპში ესეც არის, ხო, ახლა კაცი ხარ და რა, აი აი მაგას გეუბნებ, ეგ არის, გვერდზე გახედვა არ არის ღალატი. ხო, იმას რაც გითხარი, რა, რომ ჩვენ სვავთ, ღრიალებთ, ხმაურობთ, რაღაც და ნადირობას დავდივართ, რაღაცა საუნაში ერთან ბავშვ მიხვდი, ხო, ანუ არ არის აუცილებელი, რომ ამას მაინც ამაინც ის მოყვეს, მაგრამ ნუ ცხოვრებაში ხანდახან არის ხომ რაღაც. ხო, მაგრამ კაცი რო ნუ აღრიალებს ერთობა ქალს, უნდა რომ თვალები ატრიალოს წინ დაუკან. ნუ რის გამოც შეიძლება? ეს არავინ არ გიშლის ეხა შენ პრინციპში, აქ თავი არის. ანუ ორი გალატია რა, ფიზიკური და გონებრივი. როგორც კი მომტრიალდები, როგორც კი მომტრიალდები, მამაო და ქალბატონი ირმა, ტოტოტოტოტო რაღაცას ჩურჩულებ, რას ჩურჩულებ, რას ჩურჩულებ. არა, ნუ აი რას თქვა დათო, ხა უბრალოდ იმას ვაანალიზებ. აი ხო თქვა დათო, მე ვამბობ რომ ზუსტად ეგ არის სტერეოტიპი, დანერგილი ისტორიულად საუკუნეების მანძილზე მამაკაცების მიერ. რომ კაცს ყველაფერი ეპატიება, ქალი უნდა იჯდეს სახლში. რამდენი საუკუნე ჩვენ არ ქონდა განათლების უფლება, არჩევნის უფლება, არაფრის გაქუჩაში გასვლის უფლება, ხო? ან ეს დემოკრატიულ ქვეყნებში გერა ჩვენთანაც ხდება, როგორ მეკადრება და ასეა. არა, ვალტის უფლება სულ არ ვითხოვ, მე ვითხოვავ რაღა რაღა ჩვენ რომ მომისვირე ზალიკო ჩვენ რომ გვედოდა ყველაფერში თქვენ დაგვანებოდი. მოდი ეს ერთი თემა ავიღოთ და ჩვენ დაგვანგვანებს. რამდენი უფლება მოიპოვეთ, გალატის უფლება რატო არა? რაღაცაში ჩვენ მოვითხოვთ რომ თქვენც ჩვენსავით მოიქცეთ. არა, ამრიკო მარტო. ზალიკო, შენ თუ გიღალატია შენი პარტნიორისთვის? მე ჯერცოლი არ მყოლია და ეს არ მე ვერანაირად ვერ უღალატებდი და ეს. არა, ნუ ახლა საყვარელი ხომ ყოლია. გალატი ითვლება, მე მაინც ფიქრობ, რომ როცა რაღაცა ოჯახი გაქვს. მეგობარი გოგონა, ნუ იქაც ხო სიყვარულია. რაღაცა, ანუ სიყვარულში, სიყვარულში ძოდე. შენ არავისთვის გიღალატია? არა, მოიცა მაგ თემაზე სხვანაირად ვიტყვი, რომ ეს. არა, სხვანაირად პირდაპირ გამეცი პასუხი. არა, არ მიღალატია, მე რა ვიცი, ეგეთი სერიოზული ურთიერთობები რომ ქონოდა, ის რა ქვია. ა, ღალატი ძალიან საშინელი რაღაცაა, მაგრამ ანუ რაზეც, ანუ ვთქვათ, ირმა რაზეც ჭობს, რომ მამაკაცისთვის ანუ ერთჯერადი სექსი ღალატად არ ითვლება.
Anu da. Kalistuis ertjerati seksi ar arsebobs. Egit ragatsa gamodis. Ek marto kartul filosofiis tu psikhologiis ki anari vabshe ise ari ro. Kals anu garda imisa ro esegi neknidan gachtit da ragatsa da iseti asebebi khat chveni gazartobi tu igeni tu ageni. Me matsers. Saidan gachtit. Zaliko pikrobis ase me. Arseba katsma romeba cheileba. Ethos da gaos kali amas. Guli taketebs da kalisgane gamodizo khalatia da katsisgane gamodizo arari. Zaliko. Ჩემიაზო შეხედე, იმიტომ რომ ცხენია და გვერდზე გაიხედა და ამიტომ ხო კიდე კაი მამაოსთან ერთად დავწერე. ჯაბა, სადაც ნაწილში ვეთანხმები არსებულ საზოგადოებას ჩვენთან, მაგრამ აი ერთ თემაში არ ვეთანხმები. 1184 წელს საქართველოში მეფობდა თამარ მეფე ქალი. ეს ძალიან დიდი ნაბიჯია მაშინდელ ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ ვერ ვიტყვი ეს ერთ მნიშვნელოვნად რომ ქალებს აქ ჩვენ ჩაგრავთ. დანარჩენი რაც ტრადიციებმა მოიტანა თუნდაც ის რაზეც მსჯელობენ ადამიანები და მე ვეთანხმები ის რომ შეიქმნა стереოტიპი რომ კაცს ეპატიება და ქალს არ ეპატიება ეს ძალიან სუსტი პირველად გაიგე? არ გამიგია პირველად როგორ გავიგე 94 წლის ვარ და რაც ჩემი ცნობიერება მაქვს ეს მესმის და ეს ძალიან ცუდია იმიტომ რომ ღალატი ზოგადად ნებისმიერ ასპექტში ეს არის ქალის კაცის მეგობრის იმის დედის როგორც თავიდან ვეთქვით ნოლიდან რომ უღალატეს ღმერთს უღალატეს ამას ხო ღალატი არის ცუდი ეს ერთმნიშვნელოვანია მაგრამ ის რომ აქ ჩვენ ქალებს ჩაგრავთ და ჩვენ კაცები ვართ ცუდები და თქვენ ნეკნისგან შეიქმნით საიდან ეს რაღაც ცოტა სუსტი და ის მეჩვენება იმიტომ რომ არის ჩაგრება გვერდზე გახედვა რა არის ქვეცნობიერი ადამიანში არის ის რასაც ვერ აკონტროლებს ხა სიტყვაზე გელაპარაკები და ხედავ მერსის ნაწილს ხო ეს ჩემზე არის უკვე დამოკიდებული, მე ამას როგორ გავავიყვან ქმედებაში. თორე მე ამას ვხედავ. მაგრამ მერსის რომ შენ უყურებ, ხო შეიძლება შენმა პარტნიორმა ქალმა ან ცოლმა იეჭვიანოს. აი, ეხა ნახე მანდ, ეს არის უკვე პირადი შენი თავმოყარეობა, შენი პატივისცემა, შენი ადამიანი. მაგრამ შეგიძლია რომ მოგინდეს, რომ უღალატო იმას, იმიტომ რომ მერსის ფეხი მოგეწონა. ყველაფერი, აი, თუნდაც ნებისმიერი მოთმინება ადამიანის რა არის, გამომუშავება რაღაცის, ხო? მე შეიძლება აღვიქვავ რაღაცას, ფრენა მინდა. მაგრამ მე რო ავიდე მაღალ სართულზე და გადმოხტე, დავენარცხები, ვერ გავფრინდები, ეს ჩემი უღალატია. ა მე დამიშვია შეცდომები, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ შეუცდომ ლამაზად ვთქვათ. ლამაზად და როგორც გინდა ისე ვთქვია, შეცდომა მაქვს დაშვებული, მაგრამ ნახე, თავი არის ადამიანმა დაუშვა შეცდომა იმისთვის, რომ განვითარდე, ხო მიხვდე. ხო, მაგრამ მე მიხვდი რა. ნახე, ძალიან ხშირად კაცები ამბობენ, რომ აი ქონდათ შეცდომები და დამთავრდა. ხალი რო ერთხელ შეცდეს. წარმოგიდგენია რა მოხდება? რას ნიშნავს შეცდეს, რას გულისხმობთ? ხო, ქონდა შეცდომები. შეცდომაში რას გულს, მე ბევრი შეცდომა შეიძლება მქონდა. არა, ნუ ამ შემთხვევაში ღალატს გულის. ხო, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით ხალხმა ხო, გათხოვილია. ეს ჩვენ ლაპარაკობ პირდაპირ შეცდეს. შეცდომა არ არის. ეგ რა არის? მიზანი მართული ხედება არის, რომ აბას რა უნდა იყოს. ხმარმა გაიგო რომ მისი ცოლი სასტუმროში ვიღაც კაცთან არის. ხო, უღალატა. ნუ რა მოხდა მე? ну ам маг მე რა უნდა ვთქვა მაგაზე ну რა მოხდება მე რა მოხდება აი ჩემთვის თუ დაალევენ განიხილა რა უნდა მოხდეს ფაქტი სანამ ფაქტი აი რა მოხდება გეტყვი სანამ და დალეწვა და დამთავრდა სანამ მიხვალ კარგი არაფერი არ მოხდა ღალატი ესე არ ხდება მიხვდი აი ეხა ყველაფერი კარგად გვაქვს და უცებ ესე ავდექი და უღალატე ეგრე არ ხდება მერსი, იჩაგრებიან თუ არა ქალები მამაკაცებისგან საქართველოსში? პირველ რიგში, როდესაც ღალატზე მიდგება საქმე, ეგრე შეიძლება მამაკაციც და ქალბატონიც მოიხიბლოს საპირისპირო სქესის წარმომადგენლით. მაგრამ მაინც თვლი იქ, სადაც არის სიყვარული, წარმოუდგენელია მოხდეს ღალატი. და როდესაც მოხდება ღალატი ზოგადად, ანუ როდესაც გაივლებთ ვალში რომ უნდა უღალატო, ხო? ესე იგი, იქ უკვე დამთავრებულია ყველანაირი გრძნობა. და იმას არ თვლი, რომ ან ქალები იჩაქრებიან, ან მამაკაცები, იმიტომ რომ შეიძლება ქალბატონმაც უღალატოს, მე უღლეს. ჩვენ დასამწუხაროთ, ეს რეალობა, ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ანალოგიური ღალატი მომხდარა, თუნდაც ჩემს თაობაში. ძალიან ბევრი, როდესაც ვიცი, მე უღლეს ერთ-ერთ სასტუმროში წაუსტრია ცოლისთვის. და მე რა? ვაპატე ეს იმ ცოლს. არა, რა თქმა უნდა, ეგეთ ქალ ზოგადად. რომელსაც დუბროში ზალიკო გეკითხება. ეგეთი ქალი უკვე ქალი აღარ არის. როდესაც ქალს მეუღლე და ღალატობს.
Ара, халик и ари, марам, упе има. Мерси, ертхалац арепатие, ба. Ара, халатис патие, ба. Шехар, 24 წლის, გასათხოვარი გოგო და ფხილათი ყაფი. Ара, халатис патие, ба, ზოგადად არ შეიძლება, არც мамаკაცის ფრიდან, არც ქალის ფრიდან. Халати არის халати და როცა არის халати, იქ აღარ არის სიყვარული. Георги. Ну, ეხა აქ იმდენი აზრი მოვისმინე მე და ისე ბიბლიას შევეხები. Რა თქმა უნდა, იქ თავიდანვე დევს, რომ უღალატა ადამს ევამ და აქედან დაიწყო ღალატის მთელი ციკლი, მაგრამ მეორე თემაა კიდე, რა ქვეყნის, რა ქვეყანა წერს ისრაელში, ხო, ებრაელების ხელით იწერება ბიბლია, იქ იყო ქალის ღალატზე პირდაპირ ჩაქოლვა. Ანუ ეს მუსულმანურ ქვეყნებში დღემდე გრძელდება, რომ ქალი თუ უღალატებს ძალიან ბევრი ფაქტია. მეუღლეს გამოყავთ და მთელი სოფელი ქოლავს და იცით ეს ამბები დღემდე ხდება, კი არა აქ მარნეულში და იქ რაღაცა გადაცემაც მაქვს მე თქვენი რაღაცა ნანახი. მაგრამ მეორე რამეა კიდე, რომ ფსიქოლოგიურად ადამიანი კაცის ღალატს რატო თვლის ნაკლებ ფასეულად, იმიტომ რომ ქალის ღალატით შესაძლებელია დაფეხმძიმდეს ქალი და ანუ გახდეს დედა. კაცი არ ფეხმძიმდება და მისთვის ეს მარტო მაგითო მახლობ დაფეხმძიმების საწინააღმდეგო არის. არა, მე ვიზარდი ადამიანი, ანუ საიდან მოდის, რომ ქალის ღალატი არის ხაზგასმულად უფრო დიდი ცოდვა ვიდრე კაცის. კაცმა გაიარა მეძავთან და ის რაღაცა დამთავრებული ამბავია იქ ამას რა თქვა დამთავრებული, აი რატოა დამთავრებული? ხო, იმიტომ რომ ამას ნაყოფი არ მოყვა და არ მოყვა თქვა რაღაცა შვილი. ქალის ნებისმიერი ქმედება ხო გვერდზე ის არის იმის საშიშროებაა, რომ დაფეხმძიმდეს. დღეს ვინ უღალატებს მნიშვნელობა არ აქვს, აბსოლუტურად ვეთანხმები იმ აზრს, რომ იქ რაღაცა თავდება, როცა ადამიანი გადაწყვიტავს, რომ უღალატოს. კაცი შეიძლება დათვრეს სადღაც მაგაზებთან ერთად, სადღაც მოხდეს, მაგრამ ამაზე ხო კაცი შეიძლება მეორე დღეს არც იფიქროს, რომ იქ რაღაც ტუალეტში გასვლასავით მოხდეს რაღაც აქტი. ოჯახი ამაზე არ ფიქრობს. ქალი როცა ამ გადაწყვეტილებას იღებს, ქალი ჩათვალე, რომ ოჯახს ანგრევს. აი ეს არა, ქალებმა უფრო დაიჯერეს, რომ ქალმა არ უნდა უღალატოს, ნუ კაცმა შეიძლება ძალიან ბევრი სხვა შორის რეგიონებში. არა, არა, რეგიონებში, აი დააკვირდი, ძალიან ბევრი ქალბატონი გამოიკითხა, ნუ არა უშავს, მე რა კაცი, მაინც კაცია. სუ აი ეს ლეიტმოტივია ღალატს დღეს საქართველოში, კაცი მაინც კაცია. თიკა, შენ იყავი ღალატის მსხვერპლი? რა თქმა უნდა, ყველა მიცის. ა, შენი აზრი მაინტერესებს. Ну, арафер, а შეიძლება ითქვას, საშინელება არის, ყველაზე ცუდი რაღაცა არის, რაც შეიძლება ადამიანმა მეორე ადამიანს გაუკეთოს. არ მესმის არც ის, რომ კაცი შეიძლება დათვრეს და მეორე დღეს არ გაახსენდეს, რომ სხვა ქალთან იყო, ეს მოსაზრება ჩემს აბსოლუტურად მიუღებელია. Და ყველაზე მეტად რაც მაღიზიანებს ეს არის ხალეთში, კაცები ერთმანეთში, რომ აი ბლატაობენ, რომ ვის უფრო მეტი ქალი ყავს ცხოვრება. აი ეს არის ჩემთვის მიუღებელი და ჩემი აზრით ეს უნდა იყოს სირცხვილი. ანუ მოღალატე კაცი არ უნდა ითვლებოდეს კარგ ტიპად, რაც უფრო მეტი ქალები ეყოლება, ეს უნდა იყოს სირცხვილი. და ყველა კაცი, ვინც იქნება მოღალატე კაცი, ნუ თქვალი უნდა დაინერგოს, რომ ეს არის სირცხვილი და არა კაი ტიპობა, ჩემი აზრით. ძალიან ხშირად არის ხოლმე ქმარმა მიღალატა და მე სამაგიერო გადაუხადე. ასე თქვა დაბაროტი აუ. აბა ხო. სწორია ეს მამაო? არა, არანაირად არ არის სწორი. ახან კაცმა გიღალატა, ამიტომ ადამიანებზე ვილაპარაკოთ, ნუ ცხოველებზე ვილაპარაკოთ, მაშინ ცხოველურად განვიხილოთ ეგ ამბავი. არა, ამიტომ მართლა მარაზმია რა. საშინელებაა. გია, ჩვენ გეთანხმებით, მაგრამ ვერ ვბრძვით ამას, იმიტომ რომ ამ სტერეოტიპს მე არ ვღებულობ. ჩემი სამეგობრო არ ღებულობს. ჩვენ შეიძლება ახლა ვილაპარაკოთ, გამონაკლისები ვართ და ცოტანი ვართ, რომ ნორმალური ურთიერთობა გვაქვს, ქალი გავს, ქალს, კაცი გავს, კაცმა ეს არ ნიშნავს, რომ კაცი აუცილებლად დათრება და უღალატებს ხოლს და რემოვა და ბაბადი არ ცახსობს, იმიტომ რომ ის რაღაცა არ არის ასე. არასოდეს არ ქონია ეჭირო ქმარმა გიღალატა. არ მქონია შენ წარმოიდგინე, იმიტომ რომ არ ჩაძიებული ვარ რა. და კიდევ ერთი, ძალიან მინდა არ ჩაძიებულ ხარ.
აი როცა ხო არის შენ იმბლი ან ივლინებდა რომ ჩამოდიან ქრები ხო ადრესულ დადიოდნენ ხო მე 40 წელია ერთი ქმარი მყავს და ვერცა კიდე კარგა ხას მიმყოფოს კარგად და მივლინებაში ქმარს არ უღალატია კი შენ იცნობ როგორი კანდიდაცია ხო ბიჭობაში იყო ფანტასტიკური და მოსკოვში ცხრა დადიოდა ძალიან სიმპატიური და ძდებოდა არასოდეს არ უღალატია ხო ჩემ ადგილას რომ ჩამოვიდო და ალბათ კარგად ჯიბებს და გაუქეკავდა არ მქონია ამის არც სურვილი არც მოთხოვნება და არც აუცილებლობა იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარდა და ქენა გამომდინარე არ იყო საჭირო რაღაცი ძიება გესმის მაგრამ თეორიულად რას ფიქრობ? თეორიულად არ ფიქრობ რატომ გეტყვი. აი სწორედ იმიტომ რომ ჩვენ იმდენად კარგი ურთიერთობა გვქონდა და გვაქვს და გვიხარი ერთად ყოფნა რომ არ მინდა მე სხვა და კიდე მინდა ძალიან მთხოვო ყველას. მე გლაბა რა, რა თქმა უნდა, ამას გაფრთხილება უნდა გენცოლე და ძალისხმევა და თავისი. ეს და ჩაუდრები ყველაფერი ძი და დააშიეთ და ისა მე აუცილებლად რაღაცას გამოდი. თუ დაგმოინდო მე. ამიტომ არ ჩაუძრე. და კიდე ერთ სიტყვი გია, მე ძალიან წინააღმდეგი ვარ, აი ოჯახის ახლობლები რო არიან ეგრეთ წოდებული, აუცილებლად მოუტანონ ამბავი და გააგებინონ ცოლს რომ კეთილის მსურველები. ეგრეთ წოდებული, ეგენი არის უბოროტესი ხალხი და ყველა დაყენდეს თავის ოჯახში, თავის თავს მიხედოს და სხვის ოჯახში ნუჩაერება ნორა. სირცხვილია ეხა სხვის ოჯახში ქექვა მით უმეტეს სირცხვილია ჩვენ ოჯახი იმდენად პირად საიდუმლოება არის ოჯახი რა უდიდეს საიდუმლოება ანუ ერთმანეთის სახეები ვართ ჩვენ მეუღლეები როგორც ვიქცევით აი მე მაგალითად სულ მაქვს ანუ სულ ვაკონტროლებ თავს მე არ მიღალატი არ ნიშნავს იმას რომ ხვალ შეიძლება ფეხი გადამიბრუნდეს მე ყოველთვის ვატარებ იმას რომ ეს სირცხვილია რა და აი გავიხედე გვერდზეს თემაში ვამბობ რომ მე და ჩემი მეუღლე მაგალითად მოვიყვან რა სუსაუბრობთ ერთმანეთში და ის უგზნობთ იმას რომ დაუშვათ მე მარტო ვარ ხო მე მიყურებს ის ორი თვალი ის ორი თვალი მე ვარ ჩვენ ერთარსობით ვიწებთ ცხოვრებას როდესაც ჯვრის წერის დრო საიდუმლოება ხდება ეგ შვიდი საიდუმლოება ხო და ერთ-ერთი არის ჯვრის წერი იქ ბდელი კი არ ბუტბუტებს თავისთვის რაღაცას იქ ძალიან მაგარი სიტყვები არის გასათვალისწინებლად ცხოვრებაში. ანუ ჩვენ ხვდებით ერთარსნი, ჩვენ გავიყავით ნახევრად, გაიყო ისის ნახევარი, გავხდით ერთნი. ანუ ჩემი გადადგმული ნაბიჯები არის იმის გადადგმული ნაბიჯები, იმის გადადგმული ნაბიჯი არის ჩემი გადადგმული ნაბიჯი. გასაგებია როგორ უნდა იყოს გასაგებია მაგრამ რაც ხდება აი იმას რაც ხდება ვამბობ რომ ეს ვახე მრუშობაზე გვაქვს საუბარი ფაქტიურად არა იცი რა არის მრუშობა მოეთხოვება ქალსაც და კაცსაც ერთნაირად ეს არის მაგარი აი არ ვიცი ხა რა ალბათ გიპიანი ბიძიების მოგონილე ღიფს არ ვეხები აი ესე რო არის რა რაღაც სახელი არო მოდი გავიხედოთ გამოვიხედოთ სად უნდა გაიხედოთ თუ ერთგულება აბა იმ ბიჭებმა იმ ჯიგერებმა რა ძმაკაც უღალატონ რა ძმაკაც უღალატონ და მაგარი ხდება დალიყური ეშინი ეშინია სახში არ ეშინია ცოლი ისეთი პონტია რა რომ მოდი რა ცოლი რას გაიგე რა შენ ხო გაიგებ რომ უღალატე რა აი დაუშვათ ვერ გაიგე მე ხო გავიგე როგორ არ მე მწვენია მაგალითად არ მოსულა რა და მე მგონი უნდა დაითესოს თავიდან რომ იწერენ ჯვარს რომ უყურებენ ერთმანეთს ჩვენ მაგარ იმას ერისკაცები ვართ ხო ერისკაცობა არ არის ესე ადვილი მარტო ბერი კი არ არის ქალწულებრივი ცხოვრებით რო ცხოვრობს ბერი ჩვენ თუ უფლება გვაქვს და ჯვარს ვიწეთ აი ეს ერთი ხალი არის ჩვენ ურთიერთოს ხასთან უფლებაც არ აგაქვს იმ კითხვაზე გამეცი პასუხი როგორ ფიქრობ ხდება ნამდვილად ჩვენ სხვის ცხოვრებას კი არ ვეხებით უბრალოდ მსჯელობთ პრობლემაზე რო უთხრას და უშვათ რომ აი მაგალითად გაიგო ვიღაცამ და მიდის და ეუბნება ძალიან ხშირად დაანგრეულა ხოლმე ოჯახი გონია ეგეთი შემთხვევა მეპირადად ძალიან ახლო ადამიანებთან თალზე გავიგე და მივედი ქალთან და ა ქალთან მიხვდი ქალთან ნუ კაცთან არ მივედი ქალთან მივედი და თუ ეხა თუ მეთქი რამე რა ეხა მე ვიცი თქო უთხარი რა და მე მაწუხებს ეხა რომ იცი რაღაცა იცი როგორ აყრიან შენ მეგობარს თვალებში ნაცარს მაგალითად ასხა ადგამენ თავზე რქებს იგივე კაცისგანაც კაცთან მივიდოდი ქალი იქ ვერ გავბედე ეხა ერთმანეთი დაალაგეთ მეთქი მაგრამ მივედი ქალთან რა და ქალს უთხარი რომ მე ვიცი და მე მწვენია რა თქვა ქალმა რა თქვა ну ჩემი ცხოვრება მე ვიცი მაგრამ ავდექი და წამ შენი ცხოვრება იცი მაგრამ მეც ვიცი უკვე თქო უთხარი რა და შემოგიბრუნდება ძალიან ცუდად მეთქი შენ თვითონ რა და სირცხვილია მეწოდება არ არის ღირსი და აუხსენი რაღაცები თუ დაალაგებ დაალაგე მე ჩუმად ვარ ან გაშორდი ან გაშორდი და გაშორდა რა შეიძლება თუ არა რომ აი ღალატის დროს აი შეინარჩუნო ძალით ოჯახი
თუ მოდი ზალიგო ამ კითხვაზე გამეცი პასუხი. პასუხი გაეცი შენ და აი მე ანუ ჩემი მეგობრების აი ოჯახი ინგრეოდა რა. ნუ ამ ტიპს ყავდა საყვარელია გიგი რაღაც თელი ამბავი მოკლედ კაც. ხო. და რაღაცა და ცოლი რა გამოუტანდა იმ გოგოს მიუვარდებოდა სახლში ერთ გაიგებენ თან და დაუჭრიდა იმ ჩამოტან ლუი ბიტონები და პაესკები და ესე და თუ სადმე დაიჭერდა და ცემდა და ამბავი და მე უთხარი რომ თუ ესე ის შენ გიღირს შენი შვილების და გამო და ის რომ ოჯახი კიდე შეინარჩუნო ეხლა იმ გოგოს თუ ცემ მაგითი ოჯახს ვერ შეინარჩუნებდა ამ შეკვას თუ ჩემოდას ფანჯრიდან გადაუგდებდა ეტყვირო წადი და იმასთან იცხოვრე ისა წავა და იცხოვრებს იმასთან უკეთესად იგრძნობს თავს და თუ გინდა ესე იგი და გიღირს და გიყვარს მაშინ უნდა შეინარჩუნო კიდეც აი ეს გიღირს გიყვარს აპატიე ხო თამრიკო ამ შემთხვევაში ვერ დაგეთანხმებით შენ მაპატიე მაგრამ მიქენიაზრია ხო მესმის ხუთაისური რაღაცა შუდგავიცი ესე რომ პომადი საყვარელმა მაისურზე დააწერა ცნობილი ისტორია და დილას ცოლმა ზურგზე შეხედა კმარზე აწერია რომ ჩემთან იყო თუ რა და ნუ ატყდა დიდი ამბავი და ეხა ეს კაცი ვერ ხვდება რა არის და ბოლოს ეს მაისური რომ გაუხდია კალო მოიფიქრე რამე თორე დაგვენდა ოჯახიო არის რაღაცა ნუ არის ტრადიციული ოჯახები რომელიც რაღაც რაერად ინარჩუნებს ამ ტრადიციების გამო მაგრამ ტრადიცია ხო ღალატი არ არის რომ როგორი ოჯახია იცი აი თუ წარმოგიდგენი რომ ყველა ზვანგაცი იქ მიდის ყველა იქ გეიბობს რაღაც ჯიორგი ოჯახები რომ იქ სადღაც რაღაცა ალბათ გადაბიჯება ხდება მაგრამ იგივე თუ იზამდა ის კაცი ზუსტად მაღაზია რა რომ ცოლს რო რაღაცი დაეწერა შეფარულად კაცის პოზიცია დაიცავი ახლა შენ შეფარულად ხო ხო კი არ დავიცავე მე რაღაცა ისტორია მოუყავი მოუყევი რაფერი არ დამრიგო რას დაიცავს რას ნიშნავს გიღირს მე ვერ გავიგებ რა დილა თენდება იმით რომ შენ გიყვარს შენი ქმარი დაუშვოთ ან ქმარს უყვარს თავის ცოლი ეს ესე ხელწამოსაკრავი თემა არ არის აუცილებლად არის სითბოს ძალიან დიდი განაწილება გაზიარება გაცილება სახლიდან იმის მოსვლა იმის თუნდაც ახლა ქალი ვარ ხო სამზარეულოში ტრიალი იმისთვის რომ ის მოვა და შენ ეს ასე ამონო იმისთვის რომ შენ გიხარია მისი მოსვლა ამ დროს თურმე შენს უკან მიდის ღალატი ანუ ერთხელ კი არ გაძრა ანუ არის უკვე ფუნდამენტურად იმ ვიღაცასთან მე ის შეიძლება ის მიყვარდეს ვისაც გავყევი მიხდი ვით შემიყვარდა მაგრამ მე ესეთი ადამიანი უკვე ვეღარ მეყარება უბრალოდ როდესაც ვიცი ხო მაგრამ შვილების გამო რო შე შვილები გამორიცხო მე შევიცვლები თვითონ ქალი შეიძლება აუცილებლად ხო მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანია და შემოგედავება რომ შვილებზე არ ფიქრო ასაგებია მაგრამ ეხლა მე არ ვიცი ხო ოჯახში რა ხდება მაგრამ ასე დრო ჯობია რომ შვიდად დაშორდე პატივის ცემა პიროვნული უბრალოდ რა თქმა უნდა დააშავა და ძალიან ცუდია ეს ღალატი მაგრამ პატივის ცემა შექჩეს და შვილები ნორმალური ფსიქიკის გაიზარდონ იმიტომ რომ იმ ოჯახში ხა ვერავინ ვერ დამაჯერებს ხო ვიღაც თამაშობს ესე იგი ხო აუცილებლად მოხდება უთანხმოება. ამას უნდა უყუროს შვილებმა. უსიამოვნებას ოჯახის წევრების დედმამისთან, რომელიც ყველაზე ძალიან უყვარს. არ არსებობს უსიამოვნების გარეშე ეგ თემა, ეხლა ვერ გაივლის, გამორიცხულია. ამიტომ შვილები არიან ძალიან დაჩაგრულები ამ შემთხვევაში და ჯობია წასულიყვნენ. ოჯახის დანგრევა, ჯვრის აყრა ხდება იმ შემთხვევაში, მხოლოდ თუ არსებობს ცოლქმარშორის ღალატი, ან ერთი მხრიდან, ან მეორე, სხვა ნაირად. ფელი ვერ დაკაცალებს. ვერაფერი, აი ვერ დაშორდები. არა გაქვს უფლება ფიზიკურად. თუ გიღალატ. იმხელა ჯვარი გაქვს აკიდებული ადამიანს. იმხელა ჯვარი გაქვს ჯვრის წერის დროს ხდება ეს. ვერ დაშორდები ფიზიკურად, თუ არ მოხდა ღალატი. მოხდა ღალატი ისიც შენი არჩევანია დაშორდები. ვერც ერთი ეპისკოპოსი ვერ დაკაცალებს. ერთი რამე მინდა გითხრათ. უფლება არა. არა აქვს უფლება. გია მე ვიცი ასეთი ოჯახები, ახლა თამრიკო მილაპარაკა, შენ შეიცვლები, როგორ ალბათ, ახლა მე ძალიან ახლობელ ოჯახებზე შემილა უბრალოდ ორი სიტყვით თქვა, მე ვიცი, რომ აი ასეთი შემთხვევის შემდეგ, აი რაღაცა ხმარს, რა თქმა უნდა, ისევ სტერიოტიპულად ქონდა გადაცდომა, ქონდა გატაცება, წავიდა, ან არ წავიდა, ნუ უკეთ ოჯახში იყო დიდი დრამა
შემდეგ დაბრუნდა ეს კაცი და თქვა, რომ აი არ ვიცი ჯადომ ქონდა გაკეთებული, ამჭირდა, არ ვიცი თუ შეგიძლია მაპატია. ამას დიდი მნიშვნელობა თვითო როგორ იქცევა. აპატია. თუ ყოველდღე საყვარელთან მიდის მაპატია და მერე მოდის და შეუნდა სადილი გაუმკიდე, ფეხები დაბანო და არ ვიცი როგორ. არა, აქ რაზეა, იცი, არის ხოლმე ბოლომდე. ეგ სხვა თემაა და როდესაც მობრუნდა, უთხრა მაპატიე მეუღლეს, ხო? არა მამანთიმო, ჯადო ხო არსებობ? როგორ არსებობ? ამის მერე უნდა აპატიო თუ გიხმარს. იმა ამ შემთხვევაში ეს ჯადო რატო ვერ გაუკეთეს? ულამაზესი ხმარი ყავდა. ულამაზესი ხმარი ყავდა და არა. არა, ისე ის. არა, მაგარია და იმითო. შენი ჯადო ქონდა ყავზე გაკეთების გარეშე. მარტო ის არის, მარტო ის არის, რომ ირმა ძალიან კარგი ადამიანი და ღირსეული ქალი ეს ერთია. მაგრამ რეზოა ღირსეული კაცი. ესეც არის, რა თქმა უნდა, უნდა დაგაფასოს იმ კაცმა, შეიძლება ჩემზე кайწული ყავდეს. ყოველთვის სახელი წესიერება სილამაზე ყველაფერი ქონდა. მე ვიცი ოჯახები სადაც ცოლმა აპატია და გადასარევი ოჯახი იყო შემდეგ. შვილები ჯამფერები გაიზარდა ამრიგად. შეცუდად მოყევი, მე კარგად. თემას გავაგრძელებ, შეიძლება ერთი წუთი. რაც შეეხება პატიებას, აი მე ტაში მინდა დაუკრა იმ კაცს. ვინც თავის ცოლს ფაქტობრივად, იმიტომ კი არა რომ მან პატიებას თხოვა თავის ცოლს, იმიტომ რომ მან ისეთი რაკურსით დაანახა უკვე ახალი აღმოაჩენინა თავისთავად, რომ ეს კაცი ასეთიც არის და თუ შეიძლება შეიყვარა და შეიყვარა დარწმუნებული. მე დარწმუნებული ვარ იმ ქალმა თავიდან შეიყვარა ეს კაცი. შეიძლება. კი, ნუ ის რა კარგი, მე უკეთესი შეიძლება გაქონდა. ზალიკო, ზალიკო, შენ არ გყავს ცოლი? ხო. და გიფიქრია რომ დაუშვათ აი არ მომყავს, იმიტომ რომ აი ან შეიძლება უღალატო ან მიღალატოს. აი რატო არ მომყავს ცოლი? არა. ეჭირა და როგორ უნდა იფიქრო ეგ უღალატო მიღალატო? არა ცოლი როგორია? არა, ეგრევე ესე ჭირა და დაშიფრული დაგოდეს რომ ესე მაგაზე თუ ფიქრობ, ესე ჭირა და ღალატზე ფიქრობ, ხო? ჯერ ცოლის მოყანაზე ვიფიქრო და მერე ღალატზე. აი ძალიან არა სერიოზულად უყურებ ამ ღალატის თემას შენ, ხო? არა, არა სერიოზულად ვაფშე არ უყურებ, ეხლა მე როგორ ხარ და ინტიმაში ვარ დაინტერესებული სასტუმროში ვინ იძლეოდა ისა რა ქვია. მე ვთვლი რომ თუ გიღიც არ უნდა თუ გიყვარს ის შენი ოჯახი, მან პატიება შინაგანად შეიძლება წინასწარ აპატიო რომ იქე იქნება და ჯადო აქვს. უნდა შეძლო ეს პატიება თუ გიყვარს. ხო, არის ხოლმე რომ რა თქვა, ან მამაკაცი გააგიჟებს ვიღაც გოგოს რა, ან ქალი გააგიჟებს, მეფთვი ხო? ну არის რა ძალიან ბევრი შემთხვევა არის რომ ეს მაგვარი მაგვარი გაუგიჟებიათ და ეს ყოფილა როგორ იცი ხუთღიანი ერთკვირიანი და ეს მიხდი ხო ანუ რაღაცა მომენტში შეიძლება რომ აპატიო ხუთღიანი და ერთკვირიანი თუ არის და ერთთვიანი და ორთვიანი ის უკვე არის პოტენციური საყვარელი რომელიც შეიძლება გახდეს მომავალი და ხუთღიანი და ორთვიანი და ეხლა ერთი ღამით შეიძლება ვიღაცამ ვიღაცას უღალატოს იმ ერთი ღამით შეიძლება შენ მაგი ვერ გაიგო ხო თუ ვერ გაიგე და მე ვიძახი იმას რომ თქვა რაღაც მომენტში ვიღაცა გააგიგე აი უი უი სპეციალურად აქ რაზე გვაქვს საუბარი თავარია ქალმა არ გაიგო შეიძლება ისე მიუძღი ადამიანს რომ გააგიგე ეგ ქალებში არის ეგ ანუ რაღაცა პრობლემა არის მე არ გამაგებინო და რაც უნდა ის უქნია რა იმ ქალმა ან კაცმა დაინახა შენ შუ რაღაცა პრობლემა გაქვს პირადში ამას გამოიყენებს არის ეგეთი ისინი რა ადამიანები თიკა შეიძლება გაი რატომ არ შეინარჩუნე ოჯახი რატომ არ იბრძოლე და აბჯარი არ აისხი და არ გადაუდექი ყველას და ყველაფერს თავმოყარეობა მაქვს მე იმდენი რომ მე უბრალოდ არ მიღირდა ადამიანმა რომელაც როგორ არ ვიბრძოლე ვიტყვები ძალიან ბევრი ვიბრძოლე იბრძოლე კი აი ეგ მინდოდა რომ გეტყვა რას აკეთებდი როგორ იბრძოდი მე ფეხმძიმედ მე ვიყავი კია და ძალიან მინდოდა რომ ჩემი ბავშვი გაჩენილიყო ოჯახში რომელსაც ანუ სრულყოფილ ოჯახში ძალიან მინდოდა ეს თუმცა ნუ ესე არ მოხდა და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ესე არ მოხდა იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ბევრად უფრო კარგი და ბევრად უფრო მეტი გამოცდილება მივიღე ცხოვრებისალად უფრო როგორ თქვა, ბევრი რაღაც ვისწავლე ძალიან და ძალიან კარგია, მაგრამ რატომ არ შევინარჩუნე ოჯახი, ეს არის რომ მე ვარ ადამიანი, რომელიც ალბათ აი როგორ თქვა, აი სულ შემჭამდა ის გრძნობაშიგნიდან, ვერასოდეს ვერ დავივიწყებდი იმას, რომ მე რომელსაც სიგიჟემდე მიყვარდა ჩემი მეუღლე და მისთვის ყველაფერს გავაკეთებდი, მან უბრალოდ არ დააფასა ეს ჩემი სიყვარული და დაანგრია ის, რასაც ძალიან დიდხანს ვაშენებდით და ბავშვობიდან ერთად ვიყავით უბრალოდ ჩვენ. იცით როგორ არის, როდესაც არ არსებობს ამას უამბობენ ძალიან მაგრა გადკენენ გულს, სიყვარულიც გადის და ყველაფერი გადის. უბრალოდ მე ძალიან კარგად ვიცნობ ბექას და პატივისცემა მაქვს. პატივისცემა მაქვს ელემენტარული. შენ ის ვამბობ წერა თიბა ეს
ფიქრობ, მე მიყვარს ის, ვინც მიყვარდა. Მე ისევ მიყვარს ის, ვინც მიყვარდა, მაგრამ ნუ დღეს მიზესთა გამო დავუშვათ ჩვენ ერთად ყოფნა. არ არის, ეს არ ნიშნავს რომ მე ის ძულს პირიქით ძალიან აუ სხვა მხრიდან მინდოდა დამენახა რომ არ გავბოროტებულიყავი. სულაც სხვა რაღაცაა, ძალიან ის სიყვარულითი ცხოვრო, არა? ქალები წლების განმავლობაში ეგუებიან იმ ფაქტს რომ ხმარს ყავს საყვარელი და ამით ცხოვრობენ ჩვეულებრივად და იცის. ესეც არსებობს. ჯაბა, შენ როგორ თვლი, უნდა შეინარჩუნოს ქალმა ან კაცმა ოჯახი, როცა ღალატი ხდება? მე გეტყვიერთ რამეს, ჩემთვის რა არის რა? არა შედეგი, არამედ მისვლა, რატომ მოხდა წყვილ შორის ღალატი. შე გინდას მეგობრობაში აიგე, მქონია შემთხვევა, რომ მიყვარდა ჩემი ძმა კაცი, ხო ძალიან რაღაც, რაღაცა მოხდა, შეეშალა. ვეღარ ვარ ისე, ფიზიკა არ შემიძლია, მიხვდი? ვაპატიე, გამარჯობას. ვერ მიუტევი. რაღაც ეგ ინდივიდუალურია, ჩემო კარგო. არა, არა, მოიწვა. გამქრალია უკვე. ეგ არ არის პატიება. ზუსტად ეგ არ არის. ანუ იმაში ვთქვა, რომ მე არ გეკამათები, მაგ არაზე. მე ჩემ აზრს ვამბობ, ეს არის ძალიან ფაქიზი რაღაც. მე რას ვივიწყებ? არის ერთ. მე რას ვივიწყებ? ეს არის ძალიან ფსევდო ნათქვამი, რომ ის გაპატიებს ხონა, ეს არის ძალიან უმაღლესი სულიერების წერვა. დაგავიწყდა და ესე ადვილი არა. მოხდა, დაგავიწყდა. შენ გაპატიე, მე შენ გაპატიე, როგორ არა? არ დაგავიწყდა, მაგრამ ნანო. მომისმინე, რას ვიძახი, ცე? აი, რაღაც მოხდა, ხო? და მე მეტკინა და კარგი გაპატიე, მაგრამ ეს ხო ჩემი მეხსიერებიდან არ ხრება, არ ამოდის, არ გადადის. ახალგაზრდა მამაკაცებს ხშირად ემართებათ რა, ახალგაზრდებს რომ ღალატობენ მეუღლეს ფეხმძიმობის პერიოდში და ხანში შესულებსაც ემართება. კი, რა თქმა უნდა, ის სხვა რამეა. ხანში შესულებს რაც ემართება, ის არის რომ ძალიან მაგარი. უკვე რაღაცას კარგავ, გაიგე და რაღაცა უკვე ხო, უმტკიცებ რომ მე კიდე მამაკაცი ვარ. ეგ კიდე ეს ყველაფერი ძალიან ღრმად ფსიქოლოგიურ რაღაცებზე ლაპარაკობს. ხალი ორსულად არის 9-ე. იმ ქალსაც აქვს კაცი. ხო, 9-ე ის ქალი ხო და 9-ე დადის უცლით და ამდროს ამდროს ეს მამაკაცი თავს იმაში რომ რა უნდა ეხა ურთიერთობა არ შეიძლება და უშვათ არ მაქვს ურთიერთობა და ამიტომ შეიძლება გააუძრე და არის გამართლება მაგაში? არის ეს ქალი ითმე. გამართლება არის მაგაში. არ არსებობს. გამორიც არა ის გამართლება კი არ არის. ეგ არასწორად აღზდის არის, იმიტომ რომ იმ ბიჭმა არ იცის რა უნდა გააკეთოს. მამამისაც რო გითხოს, მამამისიც ეტყვის ადი ნაშებში. მე იმას კი არ ეტყვის, რომ შენც უნდა მოითმინო და შენც უნდა დაითმინო და ის უნდა ჩემო კარგო მაგას აღზრდა ის არარაობაა და მურჩა იმას ვერ აღზდი ვერც ვერ გაუკეთებ არა გამიჯერე არაფერს არ დაგიჯერებს მაინც გავარდი ეს პრობლემები რა ზე საუბრობ ეგ არის აღზრდის ბრალი ეს მასობრივად წამოვიდა აი ქედან 37 მანეთა თუ როდის დაფრინავდნენ რუსის კალებთან რომ გადაფრინდებოდნენ და როგორ იძახი რა მაგასაც თავის ნუ ალამდეც იყო და მოდის ეს არის სულიერება სულიერი აღზდაც არა გვაქვს ვერ ხვდები ჩვენ გონია რომ არ გაიგოს და ყველაფერი კარგად არის ეგრე არ არის რა ყველაზე კაცობრიობა ყველაზე დიცოდებში იყო როდესაც მაცხოვარი იშვა და ჯვარზე გააკრეს იმ პერიოდში იყო ტიბერიუსი კალიგულა როდესაც რომის იმპერია მიაღწია უმაღლეს აი როგორ ავთქვა დაცემის წერვალებს აი ამ დროს იშვა იესო და ამ დროს აკნეს ჯვარზე როდესაც კაცობრიობა იყო აი როგორ გითხრათ რა პიკზე უკვე ცოდვის ყველაფერი დაშვებული იყო ძალიან ხშირად გავიგებთ ხოლმე რომ კაც თუ ცოლი ღალატობს არის კაცის ბრალი ვისი ბრალია კაცი როცა მიდის საღალატოდ რა თქმა უნდა კაცის ბრალია კაცის ბრალია რა რატომ არის კაცის ბრალი იმიტომ ნამდვილი მამაკაცი ვერ არის თორ ნამდვილ მამაკაც ხალი ვერ უღალატებს. ხო მაგრამ ხო შეიძლება. ყველა დანგრეული ოჯახი მგონია კაცის ბრალია რა. ყველა დანგრეული ოჯახი კაცის ბრალია. კაც ეთხოვება. არა, ამოიღეთ ხალებო ხმა. კაც ეთხოვება. მე ასე მგონია. მგონი ორივე ბრალი უნდა. მამაკაცობის იშვიათობა უკვე თბილისში. ნუ თბილისს უყურებ ეხლა. ნუ ეხლა ცნობილი ანდაზა არ გაგიკვირდებათ, გაგიგიათ კიდეც რომ კარგ კაც სოლი არ გაუბოზდება. ამ ეს ვიცით ყველამ. ორი ბძანელი. მაგრამ აა ვიცით რა არის არ რა აი განდაზა რა თქვი ე განდაზა თუ იყვარ ვიტოდი აბა რა იყო ე რა ვიცი ხალხური რა საყვარელი ხარ განდაზა აი შე რო გიღალატო სულმე ერთი რა ხასიათზე დადგებია მამაო მოდი გულწრფელად მითხარით რომელი უფრო
აი რომლის მხარეს უფრო იხრებით? ქალის ღალატის სულიერად უნდა ცემო დააჯობო, ხელის დარტყმი და მუშა. არა, არა, ღალატთან დაკავშირებით გეუბნები. კაცმა შეიძლება უღალატოს. ვინა? კაცმა შეიძლება უღალატოს ქალს და ქალმა არა. არა, არა იმ რუშოში შედის ორივე. ანუ არ იხრებით კაცის მხარეს. არა, არანაირად. ქმნადა გულში ღალატი ერთი და იგივე ტოლფასია, ხო? აი ხა მე გეტყვით რა. მაცხოვარი ჩვენ იესო ქრისტე ბრძანებს, ვინც თვალით იმრუშაო, მან გულსა შინა იმრუშაო. ხო, მარა თვალით ყველა მრუშობს. ხო და რა თქმა უნდა, მარა ჩვენ დაცემული ბუნება გვაქვს და თვალით უნდა ვეცადოთ, რომ ფიზიკურად კი არა, თვალითაც თუ ჩვენ გვიყვარს ქალი, ან ქალს მამაკაცი უყვარს, თვალითაც არ უნდა იმრუშოს. იმიტომ რომ იმან უკვე იმრუშა. ხო, მაგრამ მე ძალიან რთულია. შენ არ იმრუშია თვალით? თვალით. მე ხშირად იმრუშა. მე პირად. არა, არა, პირადზე ცოტა აზრი არ არსებობს, თუ პირადი არ გაურიე ცოტა შიგნით. არა, ნუ ეხა თვალით. ყოველთვის გარბის, ეხა თვალი. ჩვენ მართლა უნდა ვაკონტროლოთ, მაგრამ დაავარდნილა ეხა თვალი, რა თქმა უნდა. ყოველთვის გაიქცევა. დაახლოებით 3 კვირის წინ, ალბათ იცნობ და იცით ჯანეთ ფილი და ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში ესეთ რამეს. არ უნდა იყოს განხილვის საგანი ქალისა და კაცის ღალატი. კაცის გაგულავება სულ სხვა. სულ სხვა რაღაც არის და ქალის ღალატი არის ამორალობა, რადგან ის დედა. სამი კვირის განმავლობაში. აი მოყვა დიდი აზრი. სამი კვირის განმავლობაში სოციალური ქსელი დაინგრა. ჯანეც რაც მოუვიდა, იგივე ეკა ყურშიტაშვის რაც მოუვიდა, მე 10ჯერ და 20ჯერ მომსვლია ეს ინტერნეტის წესზე, ჩემზე აგორდება საუბარი, ლანძღვა გინება, ზოგი მე ჩაწყნარდება, მე კიდე მეორეჯერ და 10ჯერ. ნუ ყველაფერში ხარ თხილებული ღალატის გარდა, მამაო, ეს ძალიან გამოსკილება აქვს მაგაში, ძალიან დიდი და ნუ მე უთანა გზნობ ჯანეც, ნუ არ ადამიანო, გოგო თქვა თავისი აზრი. ესე ფიქრობს ეს გოგო და სწორედაც ფიქრობს, როგორც ძირითადად ქალები წაესია. თავისუფალი აზროვნება უფალმა მიცა და მისი თავისუფალი აზროვნებით გამოხატა თავისი აზრი და ამის გულისთვის ამ გოგოს ლანძღვა და გინება იყო საშინელება. ეს პრობლემად მიმაჩნია ეს გოგო თვითონ რას ფიქრობს? რა თქმა უნდა, ეხა ეს ლანძღვა გინება არ მოს რა არის ხა ეს რა რა თავისი თავი დააყენოს ყველა ხა ჩვენი აზრისთვის არ არსებობს ხა მე დამეთანხმოთ შეიძლება ხა დღეს რაც ვისაუბრე ამის გამო ვიღაცამ გადამიაროს თავზე რაც ამ გოგო თქვა ეს მიმაჩნია პრობლემას ზუსტად ეს პრობლემა არის ეს არის აი მაგ განათლება არა აქვს ერთ თვითონ და აღშფოთებას რაც შეეხება აღშფოთებაში პროგრესს ხედავ. ნუ მე მგონი ეს არის ჩვენი საზოგადოების პრობლემაა. რატო ფიქრობთ? ეს პროგრესია, მაგრამ ეს ლანძღვა გინება რა არის? აო мамаო, თქვენ ემუქრებით ხოლმე. მოდი ბიჭო და რაღაც აცილე რას გასი იო, იქეთები აღდაო მერე ხა ამას ეს მაგოგოს ეხა თუ გონია რომ მამის და მაგის დედას მარტო სპალაში აქვს ის რა ქვია სექსი ქონდა თენ ცხოვრება ძალიან ცნება. შევაჯამოთ. შევაჯამოთ. რადიოსა გადაცემაში მოხდი მე მგონია და ეს ის საერთოდ რომ მოსულიყავი მე ნახე. შემდეგ ქორწინებებში არ მქონია მე ღალატი თუ ხდებოდა რაღაცა სერიოზული მხოლოდ სიყვარულის გამო. შენ გიღალატია? აი რა უცხრებელი იყო ხომ ახლა. დღემდე ჩვენ კაცები, მამაკაცები ევას ქალს, საერთოდ ქალს აი ამ ღალატს არ პატიებთ. ცვლით ადამიანის სახეს. ანუ ერევით ღმერთის ქმნილ სახეში. თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ აი მაგალითად თქვენ ძალიან ცნობილ ადამიანებს უკეთებთ ოპერაციას, რომ მე გამოდის ეს ადამიანი და მე არაფერი არ მაკაკეთებული და მე ბუნებრივად ლა. მართლა? თქვენ თვითონ ალბათ არ შეგიძლიათ, ხო? ჩემ თვითონ ჩემი ოპერაცია. ხო, ხო. თქვენი ძიდამი შესახებ რამე თუ რადომე გითხრებით? დავიწყეთ ჩემთვის ოპერაციის გაკეთება. თქვენ თვითონ დავცანი ბესო და ეს ყურადღება იყო მისგან ძალიან ესეთი ყურადღება და ეს იყო ძალიან დიდი ნუ მანიაკალური სიყვარულიც კი რაც თქვენს თავს ტრიალებდა. ციხეში ხოჯდა რა. მთელი ღამე საღამოს 2 საათი და დილის 6 საათი ვაპარაკობდი ჩვენ ტელეფონზე. არა, ხო არის, ეს არის მანიაკალური სიყვარული. და შეგიყვარდა მამაკაცი? კი, შემიყვარდა მამაკაცი და მასაც შეუყვარდი მე. იცოდა რომ თავს იკლავდი? კი, გაიგო. ანუ ჯადო განკეთეს, რომ თქვენ დაცილებულიყავით. ხო.
და მე გავიგე რომ ჰყავს შეყვარებული ოღონ ქალი. მე მინდა გოგოებს უთხრა, ადრე ნუ გათხოვდებით, შვილებო, ბავშვებო, ახალგაზრდა, ისწავლეთ, განათლება მიიღეთ, რომ თქვენი უფლებები დაიცვათ. არ ვეთანხმები ჯაბას, რომ საქართველოში ქალი არ იჩაგრება. ჯაბა, ჩვენ რო არ ჩაგრავთ და ჩემ წრეში არავინ ასეთია და შენ წრეში ძირფას ვეგარ ფსარნიშას, წადი რეგიონებში, ნახე სტატისტიკა, უბედურება ხდება. მე კიდე გეუბნებ, ეს ვიცი უბრალო სტატისტიკაა და ეს არის მაქ სამი და ვცხოვრობ და მიცხოვრებ. ვიცი ძალიან იშვიათად რა. ირიქით ქალები ჩაგრავენ კაცებს. ეგეთ არის ხდება, კი, მამაჩო, როგორ არა, მაგრამ არა. ჩაგრავენ, ძალიან ისეთი ცნება აქვს, რა, აზგულისხმობ გააჩნია. ნული გამაჩნია. ამას ვერ დავაჩნია. მე კი რამე მიგეთქვა. არა, ასე, ასე, ახლა მე არ ვიძახი ამას სტატისტიკა ამბობ. ჯაბა, შეიძლება აღშფოთება არ გამოიწვია? რა, ჟანეტის ნათქვამია. არა, როიტას ჟანეტი საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც შეუძლია დამიწესოს რამე. შეიძლება ჩემი კორექტივები შემეტანა, მაგრამ თუ ქვეყანაში ვამბობთ, რომ გვაქვს სიტყვის თავისუფლება და მე მაქილიკოს ვიღაცამ ამაზე ცოტა უხერხულია. ჩვენ ვართ ისეთი ხალხი, რომ თუ არ ამბობს იმას, რაც დღეს პოპულარულია და ესე უნდა ითქვას და ამიტომ კაი ტიპი ხარ, ამიტომ უნდა განლანძღო. ვინ ლანძღავ? და არ მიყვის პატრიარქზე ისეთებს. აი თუნდაც ეხა აი ზუსტად და გულა მეტყვა, ანუ დღეს მოდაში დღეს მოდაშია ლანძღვა. ეს არის ყველაზე გია მაპატია, შენ სოციალურ ქსელში ნახე კარგად, ვინ ლანძღავდა, რა კატეგორია ლანძღავდა და ის ხალხი, ვინც ლანძღავდა, მანამდე ეს ხალხი რა თემებზე ლაპარაკობს და რა თემას აპენირებს ეს ხალხი. ამიტომ ჩემთვის ძალიან სასაცილოა. მე ვინც ლანძღავს, ყველას ვეუბნები, რაც ეს რო Facebook-ში და იმაში ლანძღავ. პირაჩი რო შეხვდი და თვალებში აა мама თქვენ ემუქრებით ხოლმე მოდი ბიჭო და რაღაც ეგეთ ადამიანს რო გავანძღავ იმის თავიც უნდა კონდეს რო პირდაპირ გავანძღო ნუ წერ ალბათ ესეც გაიგეთ არის ესეთი ჟურნალისტი ნინო ლაბარტყავა ეგ ზალიკოს თემაა აა ბაიბი სასტუმროში ვიდი მომისმინე და იცით ალბათ რომ მე-15 სართულზე ერთ-ერთ სასტუმროში დღისით მზისით ქალი და მამაკაცის სექსი მიდიოდა რომელსაც უყურებდა ყველა და ეს დაწერეს რანაც უყურებდა აი ვინ უყურებდა ყველა ერთი წუთით мама ნუ აღშფოთით გეტყვით ნინო და გოგო მოკლედ არა ნინო ლაბარტყავა ზალიკო ერთი წუთი ბაცადე ჟურნალისტმა ნინო ლაბარტყავა ბავშვს ასე ირნებდა და დაინახა სექსი კონდა გოგოს და ბიჭს სასტუმროში ცენტრალური სასტუმრო რო არის იქა რა ცენტრალურ მოედანზე რო სასტუმროა ძალიან მაღალი იქა ეს ქუჩაში და ეს ჟურნალისტი და მითხო მე-15 სართულზე ხედავს იყო თუ არა ზალიკო ეს ხვის პირაჩი ჩარევა ერეთეთი მე-15 სართულზე რა არის მართლა რა იმის თაგვის თვალი ქონდათ რა ტელეფონში უყურებდა მე და ბამშიო რაღაც ისულელე დაწერა ანუ მოუნდა რომ პოპულარული გამტარიყო კაი ხა მაგის საყობა ანუ არა რა ანეკდოტა მივარდა ზალიკო მივარდა იქ დაცვა გამოიძახა არიცი ეს დაცვა გამოიძახა არა ისა მე-15 სართულზე რანაირად დაინახა და მე-15 სართულზე თავი რომ მოიკლა ვერა თვითონ დაინახა ვერა ზალიკო დაანაც რომ მოგინდეს და ეს გოგო წეს რომ ვითომი გაინახა სექსი მერე დაინახა აცილე რას გასიკეთო იქეთები აღდაო მერე ამას ეს იძლევა გოგო შეტყობა რა აი ეს რაღაცა მე იქნები რაღაცა რა მე უკნა შევედი და დათვა მე თემ იქნაო რაღაცაო დია ზალიკო მინებს გაწრავდაო მინებსო რაღაცა რეგი მომხდარა გაიგე რაღაცა შეიძლება ზალიკო ამას მაგოგოს ეხა თუ გონია რომ მამის და მაგის დედას მარტო სპალაში აქვს ეს რა ქვია სექსი ქონდა თელ ცხოვრება ძალიან ცდება ხო მაგრამ ის იქა აქვს ზოგს აქ აქვს და არა დათო მომისმინე მე არ გეთანხმები აბა დიდი კარგადაა დათო მომისმინე არა გეტყვი ერთ რაღაცას სულიერი მასტურბაცია მგონია ეს თემა კიდე მოხდება ეგეთ რაღაცე რაც უფრო ბევრს ვლაპარაკი ჩემი არა ჩემი აღშფოთება იქნება იმისი ვიღაცა მსურველი რომ კიდე ეგეთი რაღაცები თემები გადაიღო დაიხურა ეს ფეხი თორე გაგიჟდა ეს კაცი. შე რა აღარ მამაო თქვენ თქვით სულიერი მასტურბაციაო რას ნიშნავს ეს ოღონდ მართლა მაინტერესებს. არის ხორციელიც და სულიერიც. მეტი არაფერი.
მოდი რომ შევაჯამოთ, შევაჯამოთ. თამრიკო, რა ებს ვისმენ? რისი შეგეშინდა? აი შემეშინდა მომავალი ცხვარმდელი დღის. რისი, რისი შეგეშინდა? ეს ყველაფერი ხდება ჩვენთან. შვილი მესდება, შვილიშვილები მესდება კიდე. მე არა ვარ. გავგიშ Facebook-ზე. საშინელი რადიოსა გადაცემაში მოხდი მეგონია და ის სხვა შემთხვევაში მოსულიყავი მე ნახე. რომელ შემთხვევაში მე არ ფერა ვიცი ეს გადაცემა. მე მოსული ვარ ამ გადაცემაში. საოცარი გოგოს დასახმარებლად. ეხლა თუ შეგეშინდა მე ნახე, ვაი ვაი. შემეშინა ნამ. თავრიგო არაერთი სტუბარი ყოფილა ჩემი გადაცემაში. მე ის გადაცემაში ვარ. ვერავითი პიტბულს რავე. არა, არა, მე მაგის არ მეშინია, არც კაცების არ მეშინია, მე ნორმალური კაცების და არც ლაპარაკი და არც მსჯელობა არასდროს, მაგრამ მე ვფიქრობ საჭირო თემა იყო, საჭირო თემა არის, კიდება მომთხილება, გაფრთხილება, პირველი სიყვარულის გაფრთხილება გჭირდება ადამიანებს და პირველ რიგში არ მეცადოთ დავაშავოთ სხვის არ დასანახათ რა. თუ დავაშავებთ პირველი ჩვენ გვიოდეს და ჩვენ გვცხენოდეს რა. სირცხვილია ღალატი. საერთოდ ადამიანი იბადება მამაო დამეთან ხმება სიხარულისთვის, ბედნიერებისთვის. აი, მოდით რა მაგას. ზოგს ის ღალატი სიხარულს ანიჭებს. არა, ღალატ არ შეიძლება სიხარული ვინმეს მიანიჭოს. ეს გამორიცხულია. ის სიხარული არ არის, რაღაც სხვა არის, ამაზე ხან უყურებს. ეხლა სულ რას ფიქრობ? იცი, ჩვენ საუბრობ და ვიღაცა ტელევიზორთან ზის, რომელიც შუმად ღალატობს და არის გატრონული, ეწვის, ეწვის, არის გატრონული და თან შეიძლება ხმამაღლა გვეთანხმება კიდე. ნუ არა, დაგვეთანხმოს და რაც უნდა ის გააკეთოს, ხო? ჩე ნაკლებად გვაინტერესებს იმისი ასე და გინებს, ადჯერ უკან მეუა ის გინებს. ხო, ალათი არის, რაც არ გერგება, არ შეგერგება. და იმისი ზალიკო. აი და გაგამქვა ოჯახი ხო არის რაღაცა ერთი ფლიანი იქნებაო, ხო? იქ ანუ ეს კიდე, ანუ რაკი ქალის და მამაკაცის ღალაძე ვისაუბრეთ და ისა, იქ რაღაცა აი როგორც ირმამაც თქვა იქ ხო თქვა თიკამაც რომ შენარჩუნებაი მოჯახის უნდა კიდე რაღაცა იქ რაღაცა ცოტა აი ცოტა გვერდზე გახედვა და რაღაცა იქ პატიება მიტევება რაღაცა კიდე არის რომ ანუ ოჯახი შევინარჩუნოთ ყველა ხედავთ დღეს რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა წყვილი ერთდება და ოჯახს ქმნიან მე მინდა პირველ რიგში მან ვუსურვო რომ აი ეს დიდი სიყვარული რომელიც აქვთ დღეს დიდხანს გასტანოს ამ ყველაფერმა და მე აი როგორც ირმა ამბობს შეიძლება უბრალოდ სახე იცვალოს მაგრამ სიყვარული მაინც სიყვარულია და ასეთ ოჯახებზე იქმნება სახელმწიფო ძალიან სიმპათიური ხარ და ძალიან ბევრი ფანები ყავს ძალიან ბევრ ქალს უყვარდი და ძალიან ბევრ ქალს მოწონხარ აი ეს განცდა შენ არ ხონია რომ აი უღალატე შენთვის ახალგაზრდობაში ну ჯერ შეიძლება ის ადამიანი არ შემხვდა ვინც უნდა შემხედრო და პირველი ცოლი და იქ რაღაცები ჩემ ცხოვრებაში აირია და ხშირი იყო ღალატის თემა როგორც შეიძლება ჩემ ცხოვრება რომ დაიყოს რამოდენიმე ნაწილი და მოხდა ისე რომ ეს ღალატიც ისე არ ხდებოდა მე არა ვარ ეს ადამიანი თუ ქალთან მქონდა ურთიერთობა ის მიყვარდა რაღაც პერიოდი მაინც ну а ეს იყო პირველი ქორწინების დროს როცა მე ახალგაზრდა 20 წლის ვიყავი შვილი გამიჩნდა და ну ამ რაღაცა ძალიან ახალგაზრდა ვიყავი მაგ პერიოდისთვის ხშირად ხდებოდა რუსეთში წასვლა ზმანგაცებით ის მაგრამ შემდეგ ქორწინებებში არ მქონია მე ღალატი თუ ხდებოდა რაღაცა სერიოზული მხოლოდ სიყვარულის გამო ვანგრევდი ოჯახს და შორდებოდი დანარჩენი ხა ღალაძე დაზღვეული რა თქმა უნდა ადამიანი არ არის, არავინ შეიძლება უცბად ვიღაცა შეგიყვარდეს და ვერ გაიგო რატო შეგიყვარდა და რისთვის და სიყვარულის გამო ყველა გზა რასაც გადის ადამიანი ყველაფერი ჭე თავარია ტყუილი არ იყოს ამაში და ეს არ იყოს ღალატი რაღაცის გამო თუ იქ სიყვარულია მე ვთვლი რომ სიყვარულისთვის ყველა გზა სწორია და მართალია დათო სიყვარული გადაგვარჩენს. შეიძლება ბევრ ამაზე გამოდო თავი, მაგრამ ის არ უცეთ ფალცკურება რას მომიტანს. შენ გიღალატია? აი, რა უცხრებელი იყო ხომ ახლა? არა, კარგი იყო როგორ დარჩი. შენ ხო თავისუფალი კაცი ხარ? მე თავისუფალი კაცი ვარ ხო, მე შეიძლება მაქვს კიდეც იმის უფლება, რომ ხო, პრინციპში. რაც გინდა გაკეთო. კი, მაგრამ წარსულში თუ გიღალატია? არც მქონია ძვალი დაწერილი, არასოდეს.
ალბათ მეც იმის კვისარი გქოთ, ალბათ არ შემხვედრია ის ქალი, ვინც უნდა შემხვედრა ცხოვრებაში, რომ თქვა სხვა რამაზე რო არ მეფიქრა. მაგრამ თლიანობაში ვიტყვი იმას, რომ გული გაწკინო. თლიანობაში ვიტყვი იმას, რომ კაცის ღალატი, ქალის ღალატი ჩემთვის არ არის გაკუთვილი, ღალატი ღალატია, აი ესე იმას, არც ქალს ეპატიება და არც კაცს ეპატიება. მე ვისურვებდი, რომ საქართველოს შეიქმნას ისეთი ოჯახები, სადაც იქნება ჯანსაღი ურთიერთობა და არ გაჩდება მიზეზი ღალატის. ოი, მე ზღაპარი, ეხლა იყოს ზღა, კეთილი ზღაპარი. ჯაბა. კეთილი ზღაპარი რომ პრაქტიკაში მოიყვანო ტყელი ტრაფარეტული სიტყვების ნაცვლად, რომელიც ჩვენ ესე გვიყვანს, აშ ესეა და აშ ესეა. ჯობია რომ ქმედებაში მოიყვანო. დღემდე ჩვენ კაცები, მამაკაცები, ევას ქალს, საერთოდ ქალს აი ამ ღალატს არ ვპატიებთ. და მე ყველა მამაკაცს, ყველა კაცს მოუწოდებ, რომ ჩვენ ვაპატიოთ ქალს ღალატი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. ოღონდ ნამდვილად სხვა რაკურსი. ქალბატონი ციცინო შურღაია იქნება ჩემი სტუმარი. და მე ვეცდები ვიყო ის, რაც ვარ და მე დარწმუნებული ვარ ქალბატონი ციცინო სხვა რაკურსით დაგვანახებს თავის თავს. ნახოთ. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა ამდენი ომის შემდეგ, რომ დამთანხმდით. Ну, კომპლიმენტებით უნდა დავიწყო, იმიტომ რომ ძალიან კარგად გამოიყურები, ძალიან ლამაზი ხართ და არ ვიცი, გადაცემის ბოლომდე შეიძლება სიყვარულით აგიხსნათ. მადლობა. როგორ ხართ? ისე რა არამიშ ყველა ქალბატონს, თან ისეთ ქალბატონს, როგორც თქვენ ახართ, ნუ ცნობილი, თავის საქმის საოცარი მცოდნე. ესეთი იმიჯი აქვს, რომ არაფერს არ აკეთებენ, სახლში საჭმელს არ აკეთებენ, არა, ნუ რუსულად ვიტყვი, ბელარუჩკები არიან. თქვენ როგორი ხართ? ისტორია. აბსოლუტურად ესეა, იმიტომ რომ მე მგონია, რომ დიდი ხანი წავიდა ის დრო, მე უბრალოდ არა მაქვს ამის დრო. გარდა ამის ეხა ჭურჭლის რეცხვაში და სამზარეულოში ბზრიალში ვერ ხედავ რაღაცა შემოქმედებით პროცესს. და ვთქვათ, ამას აკეთებს მაპატიეთ, მაგრამ მოსამსახურე პერსონალი. არც ერთი თანამედროვე ოჯახით ეს უკვე თუ ლაპარაკობთ ნუ ჩემი რანგის ქალებზე, ლიდერ ქალებზე. არავინ არაფერს არ აკეთებს უკვე. იმიტომ რომ ამის დრო არ აქვს. როგორ ფიქრობთ, ადამიანი იბადება ლიდერი თუ მერე ხდება? აი თქვენი შემთხვევაში როგორ იყო? ადამიანი საერთოდ რა თქმა უნდა იბადება ლიდერი, იმიტომ რომ გენეტიკა ესეთი ძლიერი რაღაცა არის და შესიმსუქნის გენი აღმოაჩინეს, დიდი ხანი არ არის, მას შემდეგ და რაც არ უნდა გააკეთოს ადამიანმა, ის მაინც ეს დიეტები ეს ყველაფერი სისულელია, მაინც იქნება ისეთი როგორიც იქნება. საერთოდ ლიდერ ქალს ტუალეტის ოთახი არ აქვს, კაცთან ერთად ხმარზო ცალკე აქვს თავის. ყოველთვის ამ ქალს აქვს თავისი სივრცე და კიდევ აქვს ერთი ბინა, რომლის შესახებ არავინ არ იცის. ცალკე. ცალკე არავინ არ იცის და ხმარიც რო ყავდეს. მაგრამ ხმარი და ოჯახი და ის ბინა რა თუნდა იმისთვის, რომ როგორ ამ ჟანგაბენი მე მიყვარს ჩემი ყველა მიყვარს, მაგრამ ვაღმერთებ ჩემს მარტოობას, რომ ამ ადამიანს შეეძლოს წაიდეს მარტო იქ დაისვენოს და არავინ ამ ბინის შესახებ არ იცის მისი არსებობა. ხო, ეგ გასაგებია, ოღონდ ამ ბინა მარტო ეს უკვე სხვაგან წაგვიყვანს, იმიტომ რომ ჩვენი მენტალობა ქალს ცალკე წარმოიდგინე, ქმარმა გაიგო, მას ცალკე ბინა აქვს და საწავა მისი ფანტაზია. არ არის ამ ლიდერი ქალისთვის ქმარი და ოჯახი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამზაროში ბზრიალი მთავარი. ა, თქვენთვის არ არის? ეს ქალი არის აბსოლუტურად ქალური, არა. არ არის? არ არის. ეს ქალი. ბატონო, ოჯახი, ქმარი, შვილი, დიდი ოჯახი, ყველანი ერთად
სამზარეულოში ვიზრიალე. ეხლა მე ვამბობ იაცტირო ანტონიო მენეგეტი ეხლა. ხო, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი. დაგვერდითო დაჟე ბოლოს ამბობს. ჯერ ჩამოთვლის და ბოლომდე არ ჩამომითვლია, რომ ეს ქალი არის აბსოლუტურად ქალური და ამ დროს არ აქვს არც ერთი ქალური სისუსტე. თქვენ ძლიერ ქალად ცხოვრებამ ჩამოგაღალიბათ თუ თავად იყავით ძლიერი? ეს ფაქტორმა მე ვიყავი ალბათ ძლიერი. იმპაქტორმა რომ რაღაც დროში მოვხდი იმ დინებაში, ხო იტყვი, იმ დროს აღმოჩდი იქ, ბანალური სიტყვებია, მაგრამ ესეა, აღმოჩდი იქ, სადაც უნდა აღმოჩენილიყავი, იყო ისეთი დრო, დღეს შეიძლება და ძალიან გამჭირებოდა იგივე, ვთქვათ, სწორ დროს, სწორ ადგილას, ხო? ადგილას მოვხდი, გარდა ამისა, მე ვცხოვრობდი ჩემი მეცნიერებით, მე დღე და ღამე ვმუშაობდი, აი არ მიზარმაცნი არასდროს, თავი საკუთარი არ დამიზოგავს და თუ რაღაცა შედეგი მივიღე, ესე იგი გადავიდეთ თქვენს აი ამ მთელი ცხოვრების სწავლაზე, აი პლასტიკური ქირურგი, რომელიც თავი დამავიწყდა, მე თქვა. თავი ის კი არ არის, რომ შენ დღეს რაღაცას აკეთებ და ხვალ. თავი როგორც დრო მიდის, აი ამ დროში უნდა აუწყოთ. აუწყოთ, ძალიან ბევრია, უცებ ძალიან ცნობილი. და მე გადის დრო და მისი ეს შემოქმედება არავის არ აინტერესებს. არის ესეთი მოსაზრება, ესეთი ვერსია, თუ თქვენ პროფესიას შევეხები, რომ ადამიანი ღმერთმა შექმნა და მას დააყოლა ცხვირი, ტუჩი, თვალი, წარბი, ნუ ყველაფერი თავისი. და უცბად მეცნიერება, ახლა ამას თქვენზე არ ვიღო, მეცნიერებამ დააპირა ჩაერიოს ადამიანის გარეგნობის შეცვლაში. ნუ ამ შემთხვევაში თქვენზე ვიტყვით. გიფიქრიათ ამაზე, რომ აი ცვლით ადამიანის სახეს, ანუ ერევით ღმერთის ქმნილ სახეში. აი ამ ამაზე თუ გიფიქრიათ? ო, წამოიმართა ლომი. იცი რა, რა მინდა გითხრა? ამ შეკითხვაზე პასუხი ისე ვიცი, რომ ყველა იფიქრებს ალბათ წინას არ დაუსვავ, მაგრამ საერთოდ როცა გავდივართ საზღვარგარეთ კონგრესებზე, არა, სულ არაერთი სექცია ცალკე და ხომ არ არის პლასტიკური ქირურგი ღმერთის მოწინააღმდეგე ესეთი. საქმე იმაში არის, რომ ადამიანის ინფარქტი ემართება, ესეც ღმერთის არის, მაგრამ არ უნდა უმკურნალოთ ამ ინფარქტს, არ უნდა გამოვიყვანოთ ადამიანი. ინფარქტი ის პლასტიკური ქირურგის ღმერთმა შექმნა და ამაში არაფერი არ არის ღმერთის საწინააღმდეგო. მორწმუნე ხარ თქვე? მე მწამს ის ძალა, რაც მართავს ნუ საერთოდ თქვე სამყაროს. სამყაროს მართავს ეს ისეთი ძლიერი ძალა, რომ ჩვენ მასთან შედარებით, ნუ საერთოდ არავინ არ ვართ, ეს ყველაფერი არის აქ. თვითონაც გეუბნებიან, ისინი არ გატყუებენ. გეუბნებიან, რომ ღმერთი არის თქვენშიო. არ გატყუებენ ის, თუ თქვენ გწამთ ეს ღმერთი, მაშინ თქვენ გიშველი. ხო, მაგრამ შენ გწამს ის გიშველი. შენ თუ გწამს, რომ შენ თავ შენ თვითონ უშველი, შენ თვითონ უშველი. ეს არის ყველაფერი, ამას ქვია პლაცებო. ძირითადად ჩემ პაციენტებს ჩავდნენ ამერიკიდან, კანადიდან და მთელი მსოფლიოდან, კონგოდანაც ყავდა და ზანგები მანაერი და მეკითხებიან თქვენ მორწმუნე ხართ? მე თვითონ კი არ მოვლენ ისინი ჩემთ. რა მაინტერესებს თუ გაგიკეთებიათ ისეთი ოპერაცია, რომ არ იცით ვინ არის, ანუ კონფიდენციალურობას გულისხმობ. რამდენიც გინდათ არ ვიცით ვინ არის, აბაროპო. ხდება ესეთი რაღაცები, როდესაც ექიმთან მოდის პაციენტი და ექიმს არ უნდა უთხრას, რომ მას არ შეუძლია ოპერაციის გაკეთება. და შეიძლება მე დამიძახოს, შევიდე და იმან არ იცის, რომ მე უკეთებ ოპერაციას. იმიტომ რომ თქვენ სფეროში ძალიან ადვილია პოპულარობა, ხო? გააკეთეთ გადაცემა, გამოვიდა შოუ, ყველას მოეწონა და ჯაჯანიძე საუკეთესო, ყველაზე პოპულარული მომ. ჩემს ძალიან ძნელია. იმიტომ რომ ზიან ხედავ ტელევიზორი ჩავრთე, მოვეწახი, დამჭამთან უღურებ ჩემი ერთ-ერთი პაციენტი. ამბობს რომ მე ბუნებრივად ვარ ესეთი ლამაზი მე. აუ შავი ქირურგია ეგ არის, იმიტომ რომ სულ მესმის ხოლმე, აი შავი ქირურგია, შავი ქირურგია, როგორ განიმარტება ეს? შავი ქირურგია, ვთქვათ, ინტერნეტში რომ ნახოთ, ეს უფრო ის არის, რომ იღებენ ორგანოებს და ამ ორგანოებს ყიდიან და რაღაც. ეს სხვა შავი ქირურგია, ეს მარტო შავი. არა, თქვენ სფეროში. ჩემ სფეროში მაინც ეძახიან შავი ქირურგია. ხო. მაგრამ ეს იმიტომ რომ პაციენტმა, არა, ისტორიაში ისეთი შავი არ არის, რომ ვთქვათ, რაღაც ბოროტმოქმედება იყოს. ისტორიაში შენ იწერები როგორც ქირურგი, მაგრამ პაციენტმა ეს არ იცის. იმიტომ ეხლა და აი ვთქვათ, შაბათს და რას აკეთებ შაბათს მირეკავენ და რას ვაკეთებ და არაფერს მეთქი, თითქოს გადავხედე, არაფერს მეთქი. პირველ საათში შეგიძლია თო
ჩვენთან ჩვენ კლინიკაში მოხვედეთ, პაციენტია ლონდონიდან ქვედა ქუთუთო აქვს გასაკეთებელიო. ქვედა ქუთუთო ყველაზე ძნელი ოპერაცია სახეზე და ცხვირი. ეს არის დამტკიცებული ფაქტი. და ეხა ის გოგო კარგი ქირურგია, მაგრამ ლონდონიდან ჩამოსულ პაციენტს ქვედა ქუთუთოს ცოტა ვერ გაუგეთებს, მართალი გითხრა, პრობლემები არ უნდა. რომ მივედი სად არის პაციენტი მეთქი და პაციენტ ძინავს. ამ შემთხვევაში ლონდონელს არაზოს ვერ გაიგებს, რომ მე გავაკეთე ოპერაცია. აი ეს რამ ხელა შავია, ეხა არ ვიცი, მაგრამ ეს არის, ესეთი მომენტი არის. მაგრამ თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ აი მაგალითად თქვენ ძალიან ცნობილ ადამიანებს უკეთებთ ოპერაციას, რომ მე გამოდის ეს ადამიანი და მე არაფერი არ მაქვს გაკეთებული და მე ბუნებრივად ლა. მართლა? დარწყდებათ გული? ხო, ძნელია ცოტა მოსმენა. ფარა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად და ეს იყო თორნიკე ჯგერნაიას ახალი პერფორმანსი. თორნიკე, გილოცავ. პირდაპირ კითხვით გადმოდივარ, რატომ იყო კესარია შენი შთაგონების წყარო? აი სწორედ ამიტომ, რომ პირველი შეკითხვა ჩნდება ეს, რომ რატო უნდა ყოფილიყო კესარია? პირველში მეგობრობ კესარიასთან, პირველ რიგში. შემდეგ იყო უკვე ეს კოლექცია, როდესაც შევქმენი. მე არ მომატყუებ მაყურებელს, კესო არ ყოფილა მიზეზი ამ კოლექციის შექმნის. კოლექცია შექმნა 2 წლის უკან, ანუ ძალიან დიდ დრო გავიდა. და ძალიან ბევრს ფიქრობდი, ვისთან ერთად შეიძლებოდა მე გამეკეთებდი ეს პერფორმანსი. თითოეული ჩემი ნამუშევარი არის ჩემი პირადი. ანუ ის რაც მე მაწუხებს, ის რაც მე მткиვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კოლექცია თავიდანვე იდეაში იყო წინააღმდეგობრივი, ერთგვარი, ჩემგან. მე ეს კარგად მესმოდა, კარგად ვაცნობიერებდი, ალბათ ამიტომ დაჭირდა ამდენი დრო ამ კოლექციის ღეშუქზე გავა. ტკივილი იყო ეს. ტკივილიცი რა იყო, მოდი მაშინ პირდაპირ გეტყვი, იმიტომ რომ 5 წელი უკვე მე ამ სფეროში ვარ. ანუ ვაკეთებ სამკაულებს და ვაკეთებ ძალიან მაგარ სამკაულებს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი კრიტიკოსები აფსებენ ეს. ვიყავი საზღვარგარეთ არაერთ გამოფენაზე და ზუსტად ვიცი, რომ არც ერთ ჩემს პერფორმანსზე და არც ერთ ჩემს ნაკეთობაზე არ ილაპარაკებენ ამდენს, რამდენსაც ილაპარაკებენ ამ კოლექციაზე. ეს იყო პირველ რიგში ჩემი პროტესტი ხალხის მიმართ. რომ იცით რა, მე არ ვქმნი მხოლოდ ამას, მე კიდე ბევრ ამას ვაკეთებ, მაგრამ ამის მიმართ თქვენი ინტერესი არ არის ესეთი და ანუ მე დღეს მოგეცით ის, რაც თქვენ გაინტერესებს, მაგრამ მე მივეცი რა თქმა უნდა ისევ და ისევ სარკე დავუდგი წინ. კოლექცია არის 18 პლუსი. ეს არის ქალის და მამაკაცის ურთიერთობები. და ვთვირო ზოგადად ამ კოლექციით, გმირებს კოლექციაში თვითონ არ აქვს სახეები, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანია. მე ვთვირო ყველა ადამიანი კავდება სექსით. სექსი აუცილებელი არ არის პირდაპირ გაგებ. ზოგი ფიქრობს ამ ყველაფერზე, თქვა, შეიძლება ქალწულია, მაგრამ ფიქრობს ამ ყველაფერზე. თორნიკე, შენ თქვი რომ აპირებდი და გადაწყვიტე რომ კესარია მოგეწვია ამ პერფორმანსში და რატომ კესარია? ჩემთვის კესარი არის ულამაზესი ქალი. ესეც პროტესტის, ანუ საკმაოდ პროტესტით გაჟღანთილი კოლექცია. ამიტომ მე ვთვლი და მე მინდა რომ ხო ჩემი პოზიცია იყოს მყარი და მაყურებელს ვაჩვენო, რომ ჩემთვის არის კესარია ულამაზესი ქალი და ჩემთვის არის კესარია სასურველი ქალი. მაყურებელს თუ აინტერესებს რომ მქონდა თუ არა მე ინტიმური ურთიერთობა კესარიას, მაშინ პირდაპირ ვეტყვი რომ ჩემი ინტიმური ურთიერთობა არის ჩემი კოლექციები, რადგანაც მე ეს კოლექცია ძალიან მხატვრულად ამბობ მას ყველაფერს. ნუ
ამ შემთხვევაში მე გეკითხები, ქონდა კესარიასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ როცა ორი ხელოვანი ერთმანეთთან კავშირს პოულობენ, იქ რაღაცა ხდება ხოლმე. ჩემთვის ეს არის სექსი და უფრო მეტი, რაც ამ სტუდიაში მოხდა. პირადად ჩემთვის. დანარჩენი მაყურებელს აინტერესებს თორემ მე მქონდა ხორციელი ბნებები კესოსთან საწყისში. არ მქონი, იმიტომ რომ ეს არ მჭირდება, იმიტომ რომ ეს ის არის მქონდა ჩემი სამკაულის მეშვეობით, ჩემი პერფორმანსის მეშვეობით. ალბათ რო არ შემეძლოს მე ეს ყველა, მე რო პერფორმერი არ ვიყო, შეიძლება მე ფიქრა და მქონოდა. ამას არ გამოვრიცხავ, მაგრამ ვინაიდან მე მოგ ჩემი გზა, ჩემ გინახავს და მაყურებელს ვნახავ ჩემ სხვადასხვა პერფორმანსები, ხო? მე არ ვარ ავად ლეიკემით, მაგრამ მე მხარში ვუდგევარ ამით დაავადებულ ადამიანებს, ამ ავად ყოფილ დასნეულ ადამიანებს, იმიტომ რომ ჩემი მოვალეობა როგორც ხელოვნის ეს არის. კამასუტრა. აჰა. შენ რაღაცა გტკივა. სექსი და ასე შემდეგ. რატომ აი ეს სფერო? მე მემართება პროტესტი იმ პრობლემებზე, რაც ჩვენთან დგას. რა პრობლემები? სექსის პრობლემა ჩვენთან დგას. ის რო ქალიშვილობა იყიდება რამოდენიმე ასეულ არათ, მე ვთქვი რომ ეს არის სექსის პრობლემა. ეს უსექსობის პრობლემა. შემცირდა ოპერაციები. შემცირდა ძალიან კარგი, მაშინ იმედია ამის შემდეგ კიდე უფრო შემცირდება. აგიყვანა სხვა ლამაზი ქალი. კესარი არის ცნობილი. შენც რაღაცა გაგწვა ქონდა? არა, მე გაგწვა არ მქონდა. კესარიასთან პრობლემები აქვს ხოლმე იგივე ამ სტუდიაში, თუნდაც ხალის და მამაკაც იდეალური ურთიერთობაა კამასუტრა და ამაზე ხოლმე ნუ ვიდავებთ საუკუნეებმა გამოცადა. ეს ზღაპარი მეჩქებია კესარიასთვის სწორედ იმის გამო, რომ კესარია არის ლამაზი ქალი. როგორ გრძნობ თავს? გადასარევათ, იმდენად ჯერ ულამაზესია სტუდია თვითონ და ეს ყველაფერი იმდენად როლში შევედი, ესე ვთქვათ. რო აი აღფრთოვანებული ვარ და ძალიან ამაღლებულ განწყობაზე და როცა ესეთი ულამაზესი სამკაულები მამშვენებს და ესეთი ულამაზი გვირგვინი და თავს ნამდვილად უფლად ვგრძნობ. თან ეს ისეთი თემაა, რაც ჩემთვისაც ესეთი საინტერესო და ყოველთვის განხილვის თემაა. რომელი თემა? სექსი ყველა ჩვენთაგანისთვის ძალიან საინტერესო თემაა და როცა მითხრა რომ ეს იყო, ეს ეხებოდა ეროტიულ სამკაულებს, მით უმეტეს გამიჩნდა მე ინტერესი, რომ მე ჩვენებინა ეს ეროტიულ ფილმებში გადაღებული ხო? ხო, და ნუ ეს თემა რაღაცა ჩემთვის ისეთი იყო. საინტერესო, ესე ვთქვათ. ყველა საინტერესო იცი რა არის, რომ ეს ჩვენთან ხო ტერმინი შემოვიდა, რომ აკეთონ ოღონ სახლში. და როცა ამ კოლექციას ვაკეთებ, რა თქმა უნდა, მე ვეცნობოდი სხვადასხვა ისტორიას, ხო? აღმოჩნდა, რომ ეს ყოველთვის იყო, ამ სწორს ხატავდნენ, იმიტომ რომ არ იყო მაშინ ვიდეო და ფოტო გადაღება. ანუ ეს ყოველთვის იყო აქტუალური თემა და ეს არ იყო ტაბუ, ეს შეიძლება არ გააკეთო სახლში იგივე ხო, რაც მე და კესო გავაკეთეთ, მაგრამ არ იყოს გამახეზიანებელი, არ იყოს პორნოგრაფი. მე ვთვლი პირადად ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, რომ კოლექცია არის ძალიან ესთეტიკური. შენ რა დამოკიდებულება გაქვს თორნიკესთან? აი ადამიანი გიძღნის თავის შემოქმედებას, შენ ხარ მთავარ როლში, თან ქონდათ ისეთი ახლო სცენები, შენში გამოიწვია რამე ნება გრძნობა? შენ მე მგონი გაინტერესებს უფრო. არა, თქვენ ისეთი სცენები ქონდათ აქ რომ ნუ აი მაინც აი წარმოიდგინეთ რა აღნიშნეთ რომ არა ინტერესებს თქო, მაინც აი გაინტერესებთ ეს თემა, ინტიმური თემა გაინტერესებს. არა, მაინტერესებს აუცილებლად, იმიტომ რომ არა, მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ არა, კესოსგან მაინტერესებს. არ ვიცი, მე რა აკრა. იცი რატო? მე გეტყვი, რატო გამიჩნდა? მე ვუყურებდი, როცა ის ბრასლეტს გიკეთებდა ხელზე და შენ როგორ თრთოდი? ესე თქვათ, ეს რა იყო, თამაში იყო თუ მართლა მოქმედებდა ეს ყველა? ნუ არ ვიცი, ალბათ მე ვფიქრობ, რომ თორნიკეს თითოეულ სამკაულს აქვს რაღაცა ისეთი ენერგეტიკა, რომელიც ანუ გაბედნიერებს. ნუ მაინც სამკაულები ის რაც შეიძლება ეჭვი გაჭდეს. რატო გია პირდაპირ ვამბობ, რომ ეს არის ჩემი ემოცია, სამკაულო ერთი წუთი დავივიწყოთ, კესო არის ჩემსი, მე ვთრთი, კესო თრთის, ხო? ესე იგი ეს არის ჩვენი ემოცია, სამკაულო. ჩვენ პერფორმანსზე ვლაპარაკობთ, ცალკე აღებული და ეგ შეკითხვა მე პირადად ძალიან მოწონს, რომ ძალიან მინდა საქართველოს დადგეს როგორი დღე, იცი რომ წერალი როცა წერს მკვლელზე წიგნს, არ ნიშნავს იმას, რომ წერალი მკვლელია. კესო როგორ მიიღებს მაყურებელი? ნუ არ ვიცი, ალბათ რაღაც ფენა მიიღებს ძალიან კარგად, რაღაც ფენა მიიღებს, ან ვერ მიიღებს საერთოდ ალბათ და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ თორნიკე ამისთვის ათარი და მეც ყოველთვის ზათვარ ამ ყველაფრისთვის ასრთა სხვადასხვაობა უცნობად იქნება. როგორ მიიღებს მაყურებელი? რა იქნება ჩემი შემოქმედება, თუ მე ვფიქრობ მხოლოდ მაყურებელს? რა თქმა უნდა, იქნებიან ვისაც მოეწონება, ვისაც არ მოეწონება, მაგრამ მე ვარ შემოქმედი, რომელსაც ვერ ხვდები მიზეს, რატომ უნდა მოწონდე ყველას. ამის მიზეს მე ვერ ხედავ. სხვა შორს მაყურებელს მინდა ხა
ბევრად დიდი პრობლემაა საქართველოსში და აი ხა მე ეს ჩემი ისაა რიგის სიურპრიზის გარეშე არ შემილია. აი მაყურებელს მინდა რომ დაფიქრდეს აი ამაზე. აი რაზე უნდა იფიქროს მაყურებელი? ეს ძალიან ლამაზია. ეს ხელოვნება. კიდე უბიწობას. კიდე უბიწობას. საქართველოში, კი, საქართველოში ყოველი მორიგი გოგონა რომელიც აკითხავს კლინიკას რომ აღუდგინონ უბიწოება, ის ყიდის თავის უბიწოებას. აუცილებელი ხო არ არის? ანუ ერთგვარი მეძაური დამოკიდებულება ქმართან რომ აი რატო გაწუ, შენ რატო გაწუხებს? ასე მე ცხოვრობ ამ ქვეყანაში, მე ხო მაგრამ იმას უნდა გაყიდეს, უნდა იყიდეს. აა მე მინდა დავხატო, მინდა არ დავხატო. კი, შევთანხმდეთ ამაზე, გაყიდონ, იყიდონ, მაგრამ მოდი მაშინ მე თუ მექნება ეროტიკული თემა, მოდი ამას მე გავაკეთებ. მე ნუ შემეხებინ ისინი არ შევეხები მათ, მაგრამ თემა მტკინმეული არის. გულიდან სისხლი მომდის კიდეც, ესე რომ. კესარია, ყიდი უბიწოებას. უბიწოებას. არ ვიცოდი მე სხვა შორს ეხა აღმოვაჩინე, ეს ცოტა ისეთ შეკირებული. შენ ხომ არა გაყიდული უბიწოება? არა, ნამდვილად. არა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო პერფორმანსი იყო. ნუ მე დარწმუნებული ვარ, ზოგს მოეწონება, ზოგს არ მოეწონება, ბევრი ტალახს გესურის, მაგრამ ეს არის ჩვენი ცხოვრება. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს იყო სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. გემშვიდობებით და ყოველ ხუთშაბათს 22 საათზე გვიყურეთ ჩვენ იმედის არხზე.